მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი, დღის შემაჯამებელი გადაცემი. ძალიან საინტერესო გადაცემა გელი თქვენ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბები მინდა გამცნოთ. და პირველი მინდა რომ ძალიან ისეთ სასიამოვნო ამბავით დავიწყო. ძალიან ხშირადაც არა გვაქვს ეგ ბედნიერება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ამ სასიხარულო ამბავში გარკვეულწილად ჩვენი წვლილიც არის. იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ, როდესაც პირველად გამცნეთ იმის შესახებ, რომ სამწუხაროდ მეთქი, აი ამ ბელორუსის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ სამწუხაროა, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ არ მიულოცა გამარჯვება ალექსანდრ ლუკაშენკოს და მე ვთქვი, რომ ალექსანდრ ლუკაშენკომ, ალექსანდრ გრიგორიჩმა იმ წუთასვე მყისიერად მოგვილოცა და ძალიან ცუდია და ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და კაი ეხლა არ არის, მაგრამ შემდგომში მაინც გაითვალისწინეთ მეთქი და ამ ინფორმაციის გავრცელების შემდგომ ეს სოციალურ ქსელში ატყდა მთელი ამბები, ძალიან ბევრმა მერე განცხადება გააკეთა, აღშფოთება გამოთქვა და აი გუშინ მე მაცნობეს, რომ ეს ინფორმაცია დადასტურებულია, რომ მიხეილ ყაველაშვილმა მიულოცა გამარჯვება ამ საპრეზიდენტო არჩევნებში ალექსანდრ ლუკაშენკოს. ეს არის ძალიან სწორი ნაბიჯი, მეგობრებო, და მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ ეს არის პატივისცემის გამოხატულება პირველ რიგში ბელორუსი ხალხის მიმართ. მე მინდა ტექსტი წაგიკითხოთ იმ მისალოციდან, რომელიც მიხეილ ყაველაშვილმა გააგზავნა ბელორუსში. მინდა მოგილოცოთ ბელორუსის რესპუბლიკის პრეზიდენტის პოსტზე არჩევა და წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმიანობაში. ჩვენ ვაფასებთ საქართველოსა და ბელორუსის რესპუბლიკას შორის არსებულ მრავალწლიან ურთიერთობებს. სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ურთიერთპატივისცემა არის ჩვენი თანამშრომლობის და ჩვენ ხალხებს შორის ურთიერთობის უმნიშვნელოვანესი საფუძველი. კარგად მოგეხსენებათ, რომ არაერთხელ დადასტურდა ის ფაქტი, რომ ალექსანდრ გრიგორიჩმა უამრავჯერ დადასტურა თავის პატივისცემა ჩვენი ქვეყნის საქართველოს მიმართ და მე ძალიან გახარებული ვარ და მე მადლობა უნდა უთხრა საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მიხეილ ყაველაშვილს აი ამ გაბედული და ვაჟკაცური ნაბიჯის გადადგმისთვის, იმიტომ რომ კი ეხა ერთი ხელის მოსმით შეიძლება თქვას კაცმა, რომ რა მოხდა მერე, ისეთი წნეხი მოდის ჩვენ ხელისუფლებაზე, ისეთი ზეწოლის ქვეშ არის ჩვენი ხელისუფლება, რომ ეს არის დასაფასებელი, მეგობრებო. ეს არის დასაფასებელი და აი რა სხვაობაა ყაველაშვილსა და ზურაბიშვილს შორის. აი მხოლოდ მარტო აი ერთი ფაქტითაც ჩანს, რომ რა სხვაობაა ზურაბიშვილმა ამ არარაობამ საქართველოს რეპუტაცია ძირს დასცა და დღეს აი ამ რეპუტაციის აღდგენა იწყება უკვე ახალი პრეზიდენტის მხრიდან. მე დარწმუნებული ვარ, ბატონი პრეზიდენტი, ბატონი მიხეილ ყაველაშვილი ძალიან მალე რწმუნებათა სიგელსაც გადასცემს ბელორუსის ელჩს, იმიტომ რომ ეს ადამიანიც ასევე დიდი პატივისცემით არის საქართველოს მიმართ, ბატონი ანატოლი ლისი, გახსოვთ ალბათ ის რამდენჯერმე ყოფილა ჩვენი გადაცემის სტუმარი, გორში ბრძანდებოდა, უდიდესი სიყვარული აქვს საქართველოს მიმართ და ეს ადამიანი ვერ ასრულებს ჯერ დაკისრებულ ფუნქციას, იმიტომ რომ რწმუნებათა სიგელი ჯერ არ გადაუწია მისთვის პრეზიდენტს. და მე ბატონ მიხეილ ყაველაშვილს მინდა მოუწოდო, რომ ბატონო მიხეილ, თქვენ ნამდვილად ჭეშმარიტად ვაჟკაცური, პატრიოტული, სახელმწიფოებრივი ნაბიჯი გადადგით და მე მინდა რომ ესევე გააგრძელოთ და ჩვენთვის ბელორუსი არის სტრატეგიული, ფიქრობ რომ მეგობარი, ჩვენთვის ბელორუსი არის ქვეყანა, რომელმაც ფაქტობრივად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა შეადუღაბა, იმიტომ რომ ზარნახული ზეწოლა იყო, გახსოვთ ალბათ რუსეთიდან, რომ ეცნო მას ცხინვალისა და სოხუმის დამოუკიდებლობა. და ვიღაცას თუ გონია, რომ ეს რომ გაეკეთებინა ლუკაშენკოს, ამ მარტო ბელორუსი დამთავრდებოდა ყველაფერი, ძალიან ცდებით, მეგობრებო. ძალიან ცდებით. ამას მოყვებოდა დომინოს პრინციპი. ამას მოყვებოდა შემდგომ ყაზახეთის, უზბეკეთის, ყირგიზეთის, თურქმენეთის და სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნების მიერ ცხინვალისა და სოხუმის აღიარება და ხუხულასავით ჩამოიშლებოდა ის არაღიარების პოლიტიკა. ამიტომ ამას ძალიან დიდი დაფასება ჭირდება. არაერთხელ დაუდასტურებია ლუკაშენკოს პატივისცემა ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჯერ კიდევ, როდესაც კვირიკაშვილი იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი, მახსოვს, და მარგველაშვილი პრეზიდენტი ჩამოვიდა და თქვა, რომ მილიონ სამუშაო ადგილს შევქმნი საქართველოშიო. მილიონ სამუშაო ადგილსო. დღეს ეს არის ჩვენთვის სასიცოცხლო. დღეს ჩვენ ვფიქრობ, რომ ბელორუსთან უნდა დავამყაროთ ისეთი ურთიერთობა. კარგი, ამ რუსეთთან ვერ ჩადიხართ, რომ ოკუპანტია. ბელორუსს ხო არ აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორია. ლუკაშენკოს ხო არ წაუღია ჩვენი ქვეყნის რაიმე ნაწილი. მე მინდა მოგიწოდოთ ბატონო მიხეილ, მე მაშინვე ვთქვი, თქვენ რო აგირჩიეს, თქვენ რომ თქვი, რომ ეს კაცი იქნება პირველი, რომელიც დაიწყებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ადგენისკენ გადადგმულ ნაბიჯების გახორციელებას და ისი აგიხდეთ ყველაფერი, როგორც ეს გააკეთა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რა სიგნალია? მე ველაპარაკე ბელორუსიაში მეგობრებს, პოლიტოლოგებს, ექსპერტებს, ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენთან ხშირად არის ბელორუსის სტუმრები და სხვათა შორის ეხლა საკვირაო გადაცემაში ჩვენი სტუმარი იქნება ბელორუსიიდან, ემ რუსულენოვან გადაცემაში. თქვენ გახსოვთ, რომ წინა კვირას მყავდა სტუმრად ბელორუსიის პარლამენტის დეპუტატი ალექსანდრ შპაკოვსკი, რომელიც ფაქტობრივად არის ბელორუსიის პრეზიდენტის მარჯვენა ხელი, ის ხშირად გამოდის ცენტრალურ არხებზე და უდიდესი პატივისცემა დაადასტურა შპაკოვსკიმ საქართველოს მიმართ. ლუკაშენკო რაღაცა მომენტი რო ჩაუვარდება საქართველოზე, ყოველთვის სიყვარულით ლაპარაკობს, გახსოვთ ალბათ ბოლო ფრაზა, რომ კაცო ქართველებსო, ესე იგიო, ტენიდნენ-ო იმასო, რომ LGBT-ები ესე იგი ყოფილიყო იქა ეს გარკვეული პროპაგანდაო და ქართველი კაციო იმიდანო ბავშვობიდანო აკვნიდანო ქალს უყურებსო კაცო და შეიძლებაო საქართველოში LGBT პროპაგანდა განხორციელებულიყო და მართლაც ასეა, ყველა ქართველი კაცი, ნორმალური ქართველი კაცი ქალს უყურებს. აბა ეხა ღმერთმა დაგვიფაროს, რომ კაცებს შევხედოთ ჩვენ, აბა სხვათა შორის ერთხელ მახსენდება, ეხა მეც ბოდიში და მაკუთხით ეხლა რა არ ვიცი, მამაოსთან ვიყავი და ეხა ღმერთო მაპატი, ეხლა შეიძლება რაღაცა ვცოდავდე კიდევაც, მაგრამ მამაო მეთქი ქალებისკენ გამირბის თვალი მეთქი და კიდე კარგი შვილო, ქალებისკენ გაგირბის თვალიო და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ლუკაშენკო ასე არ იყოს, ქალებისკენ არ გაგვირბოდეს თვალები, მაშინ ჩვენი საქმე დალაგებული არ იქნება მეგობრებო და აქედან გამომდინარე, ეხლა უდიდეს პატივს სცემენ ბელორუსში საქართველოს და ქართველებს და მე მინდა ბატონ მიხეილს, აი მე რამდენჯერ ვიმეორებ, იმიტომ რომ ოღონდ კარგი გააკეთეთ და იმისი ჩინი იმაში რო არის, რა ქვია, კორეაში და იმაში რო არის ტელეკომპანიები და რო მადლობა კი იმ ჩენდის, მადლობა კი, აი 100ჯერ გავიმეორებ თქვენს სამადლობელს, ოღონდ კარგი გააკეთეთ და არ დავიღლები სამადლობელოს თქმი და ისეთი გახარებული ვარ, აი ეს გუში როგორც კი გავიგე ეს ამბავი გვიან ღამით, რომ აი არ ვიცი, ჩემთვის ეს იყო თითქოს, რა ვიცი, მე ლამის აფხაზეთის და ცხინვალის დაბრუნების, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უდიდესი როლი შეუძლია ითამაშოს ლუკაშენკოს აფხაზეთის და ცხინვალის საკითხის დარეგულირებაში. იმიტომ რომ მის სიტყვას ძალიან დიდი ფასი აქვს. ერთადერთი პოსტსაბჭოური ქვეყანა არის ბელორუსი, რომელიც ბოლომდე ერთგულია რუსეთისა. ბევრმა დაიწყო ერთი ადგილის თამაში, მათ შორის ჩვენმა მეზობლებმა, თქვენ კარგად იცით ეს. და ერთადერთი ლუკაშენკო არის, რომელიც არის, მაგრამ სხვა ქვეყნებიც ყავთ პარტნიორები რუსეთს, მაგრამ ერთადერთი უერთგულესი ქვეყანა. მაგრამ ხო და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უნდა გამოვიყენოთ ეს პოტენციალი და მე მინდა უთხრა ბატონ მიხეილს, რომ ძალიან აქ გთხოვთ, ვიცი რომ ჩვენ გვიყურებენ ჩვენ ტელევიზიას და გადაცეთ რწმუნებათა სიგელი ბატონ ანატოლი ლის, საქართველოზე დიდად შეყვარებულ ადამიანს, დიდ პატრიოტ ადამიანს ბელორუსიერისა და გადასცეთ და შემდგომში უკვე პირველი ვიზიტი, ერთ-ერთი პირველი ვიზიტი, არ ვიცი დაგეგმილი გექნებათ, განახორციელოთ მინსკში, შევხვდეთ ალექსანდრ ლუკაშენკოს და ამით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგათ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისაკენ, იმიტომ რომ ბელორუსთან ჩვენი მჭიდრო ურთიერთობა არის გარანტორი იმისა, რომ ჩვენ რუსებთან მოუნახავთ საერთო ენას, იმიტომ რომ ლუკაშენკოს ძალიან ბევრი რამე შეუძლია, მეგობრებო. ძალიან ბევრი რამე შეუძლია და ფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან სწორ გზაზე ვდგევართ და ამ სასიხარულო ინფორმაციის შემდგომ მინდა ასევე მეორე სასიხარულო ამ ინფორმაციაზეც ვისაუბრო თქვენთან ერთად. ნამდვილად, აი მე პირადად ძალიან გულდაწყვეტილი ვარ, რაც ხდება უკრაინაში ყოველდღიურად, ასეულობით ადამიანი და შეიძლება ათასიც კი იღუპება. და მე პირადად დამყოფი ვარ კიევში რამდენჯერმე და სხვათა შორის აი უკრაინის შემადგენლობაში რო იყო სევასტოპოლი, იქაც ვიყავი და არ ვიცი, აი იცით რა შეასაქმე? მე რასაც ვამბობდი, ეხა ბევრი ვიღაცები იძახიან, აი ჩვენ რო ვიძახდით, ეგ თქვენ იძახდით ბოდიში და როცა უკვე შეიცვალა აქ სიტუაცია ამერიკაში, დასაწყისი ზომიდან ვამბობდი, რომ ზელენსკის ჩამოკიდებს ფეხებით უკრაინელი ხალხი მეთქი. ვიძახდი ამას და გახსოვთ ალბათ ეხლა, რომ ეს ერთხელ კი არა ხუთასჯერ მაქვს დათქვამი ამ ტელესტუდიიდან. და დგება ეს მომენტი, როდესაც ზელენსკის მართლაც ფეხებით ჩამოკიდებს უკრაინელი ხალხი. და ამისი ნიშანი არის ის, რაც გუშინ დონალდ ტრამპმა განაცხადა პუტინთან საუბრის შემდგომ. ეს არის განაჩენი უკრაინისათვის. და ასევე ეს არის პრაგმატული პოლიტიკის შედეგი ჩვენთვისაც და ახალი შანსის მოცემის გარკვეული რეალიები იჩთება უკვე. ჩვენ რო ვამბობდით, რომ უკრაინა იღუპება და ჩვენ სწორად ეს სწორი პოზიცია გვქონდა დასაწყისშივე, რომ არ ჩავერთეთ ამ დაპირისპირებაში და ვთქვით, რომ დამღუპელია ქვეყნისათვის ხელისუფლებას, ასევე მადლობა უნდა უთხრა, ისე გამომდის ეხლა, რომ ძალიან ბევრ მადლობებს ვიხდი, მაგრამ რაც მართალი ეხლა უნდა დავაფასოთ მეგობრებო, იგივე ყაველაშვილის საქციელი უნდა დავაფასოთ, იგივე ხელისუფლების პრაგმატული პოლიტიკის შედეგიც უნდა დავაფასოთ და რაზეც არის საუბარი ეხლა და რასთან დაკავშირებით საუბრობ, აი ეს აი ამ განცხადებიდანაც ნათლად ჩანს. შესანიშნავი სატელეფონო საუბარი მქონდა პუტინთან. ის საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. ეს ომი კატასტროფაა და უნდა დასრულდეს. უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და ნატოში მისი გაწევრიანების შესახებ ევროპულ-ამერიკული დაპირებები წარსულს ჩაბარდა. პუტინთან საუბრის შემდეგ ტრამპის განცხადებებიდან ირკვევა, რომ უკრაინა ვერც ნატოში შევა და ვერც ტერიტორიულ მთლიანობას აღიდგენს. კიევს მოუწევს ამერიკის მიერ დახარჯული მილიარდობით დოლარის ანაზღაურება და უკრაინისთვის ალტერნატიულ გარანტიებზე პასუხისმგებელი მხოლოდ ევროპა იქნება და არა ამერიკა. ჩვენმა თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანება არარეალისტური და არაპრაქტიკულია. მე მას ვეთანხმები. რუსეთში პრეზიდენტ პუტინამდე დიდი ხნით ადრე თქვეს, რომ ამას არასდროს დაუშვებდნენ. თუ უკრაინა ნატოში არასდროს შევა, ეს ჩემთვის მისაღებია. მიიჩნევთ კი უკრაინას სამშვიდობო პროცესის თანასწორუფლებიან მონაწილედ? საინტერესო შეკითხვაა. ვფიქრობ, მათ მოუწევთ მშვიდობის დამყარება. ახლა ჩვენი ფინანსთა მინისტრი დოკუმენტს ამზადებს, რომ ჩვენ მიერ დახარჯული ფული უკან დავიბრუნოთ. ჩვენ გაცილებით მეტს ვხარჯავთ ვიდრე ევროპა, არა და ევროპა ჩვენზე მეტადაა საფრთხეში. დონალდ ტრამპის ზელენსკის ტელეფონით ესაუბრა. კიევში ჩასვლას არ გეგმავს, თუმცა არ გამორიცხავს, რომ მოსკოვს ესტუმროს. ვლადიმერ პუტინი კი ვაშინგტონში მიიღოს. პირველ შეხვედრას ის პუტინთან საუდის არაბეთში გამართავს, რომელსაც ზელენსკი არ დაესწრება. ტრამპის ამ განცხადების შემდეგ ტაიმსმა დაწერა, რომ პუტინის იზოლაციაში მოქცევის დასავლური მცდელობა ჩაიშალა. ამან უკრაინის პარტნიორები შეაშფოთა, გამოითქვა ეჭვები, რომ ამერიკამ უკრაინას უღალატა. ეს არ არის ღალატი, მთელი მსოფლიო და შეერთებული შტატები დაინტერესებულია სამშვიდობო მოლაპარაკებების დაწყებით. ტრამპის სამშვიდობო ძალისხმევით შეშფოთებულია ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი. ბრიუსელში მიიჩნევენ, რომ მათ ზურგს უკან მიღწეული შეთანხმება ვერ გაამართლებს. ტელეგრაფი წერს, რომ ბრიუსელს არ მოსწონს ევროპის გარეშე ტრამპი პუტინის დამყარებული მშვიდობა. ევროპა მოლაპარაკებებში ჩართული უნდა იყოს და სამშვიდობო წესრიგში ცენტრალური როლი უნდა შევასრულოთ. ჩემი გზავნილი ასეთია: მოლაპარაკება უკრაინაზე უკრაინის გარეშე შეუძლებელია და უკრაინის ხმა ნებისმიერი მოლაპარაკებების ცენტრში უნდა ისმოდეს. ნატოსა და ევროკავშირში გაკეთებული განცხადებების შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვაშინგტონისთვის ძვირფასი წიაღისეულის გადაცემის შეთანხმებას ხელი არ მოაწერა და თქვა, რომ კონსულტაციები გრძელდება. როგორც სუვერენული ქვეყანა ჩვენ გარეშე მიღწეულ შეთანხმებას ვერ მივიღებთ. მთავარია, რომ ყველაფერი ისე არ წარიმართოს, როგორც პუტინს სურს. ჩვენ ამერიკის დახმარება გვჭირდება. უკრაინაში ტრამპის სამშვიდობო ძალისხმევაზე ევროპელი მაღალჩინოსნების რეაქციას უნგრეთის პრემიერ-მინისტრი უსარგებლოსა და მათი სისუსტის დემონსტრირებას უწოდებს. ვიქტორ ორბანის განმარტებით ბრიუსელის პოზიცია ადამიანთა მკვლელობას იქამდე დაუჭირონ მხარე, ვიდრე საჭირო იქნება, მორალურად და პოლიტიკურად მიუღებელია. ჩვენ ვხედავთ, რომ განაჩენი გამოტანილია და აგერ საუბრობენ იმის შესახებ, რომ ვეღარასდროს ვეღარ დაებრუნებს უკრაინა იმ ტერიტორიებს, რომელიც დაკარგა, რომ დაფინანსებაზეც აქ უკვე მინიშნებებია, რაზე ჩვენ საუბრობდით. ეხლა მაინტერესებს, გამოდით ეხლა და თქვით თქვენ, რომ რაღაცნაირად ამერიკა გამოაცხადეთ და ტრამპი გამოაცხადეთ კრემლისტებად და პუტინის აგენტებად. აგერ დონალდ ტრამპმა გამოვიდა და თქვა, რომ სულ სხვა რეალიების წინაშე მოუწევს უკრაინას ცხოვრება. და ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს რასაც ეხლა ამერიკას თავაზობს უკრაინას, ეს არის ის პირობები, რასაც რუსეთის თავაზობდა უკრაინას. ანუ ეხლა თუ კი ამ პირობებში და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება, დასრულდება ყველაფერი. ეს უკრაინელი ხალხი ხო ეტყვის, ამისთვის გვაომე შენ? ამისთვის დავხოცეთ ადამიანები, რომ ისე იგი ჩვენ დავთანხმდეთ ამ კაპიტულიანტურ პოლიტიკას და შედეგებს. ეს იქნება საბოლოოდ განაჩენი ზელენსკისთვის და თავად ნათელია ყველაფერი იმისა, რომ ამერიკამ დააწყებინა ომი. ეხლა გასაგებია ტრამპის სხვა პოზიცია აქვს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეხლა ეს ომი უკრაინას არ დაუწყია, ეს ომი დაიწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაგრამ ეხლა რახან აქ ამ ომში დაინახეს, რომ ვერ ამარცხებენ რუსეთს, მიიღეს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფული მიდის, შედეგი არ არის. და ეს არის შედეგი, რომ ჩვენთვის რაც უნდოდა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ჩვენ რო გვეუბნებოდნენ, რომ დაუჭირეთ ხარი, იგივე ბედი გავიზიარებდი ჩვენც. და ამიტომაც არის ჩვენი გადაცემის აი თემა, რომ პრაგმატული პოლიტიკის შედეგი. პრაგმატული პოლიტიკია რო გქონდა ჩვენ ქვეყანას, იმიტომ ავიცილეთ უბედურება და აი უნდა გამოიყვანო ეხა ეს ნაცმოძრაობა და ყველანი ციხეში უნდა გაუშვა ეს ნაძირლები ისინი, რასაც თავად გამოდით ეხლა და დაგმეთ ტრამპი. გამოდით. გამოდით და თქვით, რომ ტრამპი არის პუტინისტი. რატო არ იძახით? ხედავთ ალბათ აგერ თავდაცვის დივანი აცხადებს ამას, ტრამპი ამას აცხადებს და უფრო მეტიც ითქვა ასევე, რომ უკრაინა აღარ იარსებებსო. და უკრაინა შევა რუსეთის შემადგენლობაში. და იქნება ალბათ შეიძლება დატოვონ რაღაცა პატარა ლვოვი, რაღაცა 1-2 რაიონი და ეგ იქნება და გინდა ნატოში იყოს, გინდა ისე იყოს რა. მაგრამ ისიც არ იქნება ჩემი აზრით. აი ეს არის შედეგი იმისა, მეგობრებო, რომ როდესაც მართლაც დადიხარ ამ დასავლეთის ამერიკის ჭკუაზე, მიიღებ ამ შედეგს და მიიღეს კიდევაც. დამთავრებულია ამბავი უკვე უკრაინა მალე სრულიად იქნება რუსეთის შემადგენლობაში ეტაპობრივად და ჩვენ კი გილოცავთ მეგობრებო, რომ ჩვენ გადარჩენილები ვართ და შანსი მოგვეცა. ჩვენ შანსი გვაქვს დავალაგოთ ურთიერთობები და ჩვენი პრაგმატული პოლიტიკა გაგრძელდეს იქითკენ, რომ ჩვენ რუსეთთან დავიწყოთ დიალოგი უკვე სხვა მიმართულებით. არა უკვე მარტო სავაჭრო ეკონომიკური, არამედ გავაგზავნოთ ურთიერთობები, დიპლომატიური ურთიერთობები აღვადგინოთ და დავიწყოთ საუბარი უფრო ფართო მასშტაბის ურთიერთობებზე რუსეთთან. და ამას შემდგომ მოყვება ნაბიჯები. ეხლა რაღაცაენაირად ჩვენ არ უნდა დაგვაბრმავოს მავანთა და მავანთა რაღაცა ისეთ პროვოკაციებმა. აი ეს არის ისი თქმაც მინდოდა დასაწყისში, ჩვენ შემდგომში კიდევ სხვა თემებზე შევაჩერებთ ყურადღებას. ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმრები ჩაერთვებიან გადაცემაში და ისინი ისაუბრებენ ამ საკითხებზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავათ სამართლის ექსპერტი, უფლებადამცველი ბატონი ალექსანდრე კობაიძე, მოგესალმებით. მოგესალმებით მოსმენელ და მაყურებელ საზოგადოებას. ასევე მე მინდა წარმოგიდგინოთ პოლიტიკოსი ბატონი ჯუმბერ თავართქილაძე. ბატონო ჯუმბერ, მოგესალმებით. მოგესალმებით და მივესალმებით. აი რა შეფასებას გაუკეთებთ ბატონო ჯუმბერ თქვენ აი იმ განცხადებას ტრამპისა, რომელმაც ფაქტობრივად განაჩენი გამოუტანა უკვე უკრაინას და თავად ყაველაშვილის აი ამ კეთილ და პრაგმატულ და სახელმწიფოებრივ ჟესტსაც შევთქვათ ორივე სიტყვა. პირველ რიგში მინდა შევერთე თქვენს მადლობის სიტყვებს პრეზიდენტ ყაველაშვილის მიმართ. მეც მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ საქართველოს პრეზიდენტს იმ გონივრული ნაბიჯისათვის, რა გონივრული ნაბიჯის გადადგა ბელარუსის პრეზიდენტთან მიმართებაში და მიულოცა ბელარუსელ ხალხს და ბელარუსის პრეზიდენტს ხელახლად ხელისუფლებაში არჩევა და პრეზიდენტად გახდომას. ასეთ გონივრული ნაბიჯებს გადადგმის შემდეგ არც ერთი ქართველი არ მეგულება, რომელსაც საქართველოს ხელისუფლების მიმართ დაეშროს კეთილი და კარგი სიტყვები. რაც შეეხება გუშინ ტრამპისა და რუსეთის პრეზიდენტის სატელეფონო საუბარს, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს იყო დასავლეთის პოლიტიკურად განადგურების ნაბიჯი. პრაქტიკულად დღეს დასავლეთის პრესფორცებზე ვხედავდით ერთ რაღაცას, რომ დასავლეთის პოლიტიკური ლიდერები გადაექცენ ერთ შიშარა კურდღელ ფარად, კურდღლების ფარად გადაექცენ. ჩვენ დავინახეთ ერთი რამ, რომ გუშინ სატელეფონო საუბრისას რუსეთის პრეზიდენტმა და ამერიკის პრეზიდენტმა გადაწყვიტეს ერთი რამ, რომ ისინი გადაწყვეტენ უკრაინის ბედს, სადაც არ იქნება მონაწილეობას ვერ მიიღებს ვერც უკრაინა და ასევე ვერ მიიღებენ დასავლეთის ქვეყნების პოლიტიკური ლიდერები. ეს რას ნიშნავს იმას? ეს ნიშნავს იმას, რომ ბაიდენის ადმინისტრაციამ ეკონომიკურად გაანადგურა ევროპა და დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ უკვე ანადგურებს და გაანადგურებს ბოლომდე პოლიტიკურად. გუშინ ჩვენ დავინახეთ ერთი რამ. პირველ დავინახეთ ის, რომ საქართველოს ხელისუფლების ბოლო 3 წლის პოლიტიკა იყო მართალი და საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკურმა ნაბიჯებმა გაამართლა, რომ არ გადაედგა საქართველოს ხელისუფლებას ისეთივე გონივრული ნაბიჯები, როგორიცაც დგამდა ამ წლების განმავლობაში, ჩვენ აღმოჩნდებოდით, როგორც უკრაინა ახლა აღმოჩნდა. მე ვერ ვიტყვი, რომ ამერიკამ გაყიდა ან უღალატა უკრაინას, ეს არის ლოგიკური დასასრული იმ ხელისუფლების, რომელმა ხელისუფლებამაც არა ხალხის ინტერესები გაითვალისწინა, არამედ ამერიკის ბაიდენის ადმინისტრაციის პოზიციები გაიზიარა. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ერთი რაღაც, რომ პოლიტიკაში არ არსებობენ მეგობრები. პოლიტიკაში ყოველთვის არსებობს პოლიტიკური ინტერესები და ქვეყნის ინტერესები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არის პრაგმატულად მოაზროვნე ადამიანი, მან პირველი საპრეზიდენტო დრო ვერ გამოიყენა ისე კარგად, თუმცა მიიღო ძალიან კარგი გამოცდილება და იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, ამ საპრეზიდენტო ვადას ის ჩაატარებს ძალიან მნიშვნელოვნად მსოფლიო პოლიტიკური თვალსაზრისით. ეხლა მე მაინტერესებს, სად არის ჩვენი ვაი პატრიოტები, ვაი პოლიტიკოსები. ეხლა ვყურეთ, ამერიკაში ორი გიგანტი მილიარდელი მართავს ამერიკას. ეს არის მასკი და ეს არის დონალდ ტრამპი. რატო არ გამოდიან ნაცები, ნაცხროვის შთამომავლები, მათი ხროვა და რატო არ ამბობენ, რომ აი ოლიგარქია მართავს ამერიკას? დიახ, ოლიგარქია მართავს ამერიკას, იმიტომ ყველაზე დიდი ოლიგარქი არის მასკი, არის დონალდ ტრამპი. სად არიან ჩვენი ვაი ნაცები? ესენი არიან სამშობლოს მოღალატეები. ამათ უნდა მოეთხოვოთ პასუხი. მე მაგალითად ვურჩევდი ხელისუფლებას, რომ თითოეულ მათ ლიდერზე აღიძრას სისხლის სამართლის საქმე, სამშობლოს ღალატისა და საბოტაჟის მუხლით. და რატო? ისინი რასაც აკეთებენ დღესდღეობით, ამას აკეთებდა კომუნისტების დროს ცეკას მეორე მდივანი. ანუ როგორ მოსკოვი, კრემლი ნიშნავდა ცეკას მეორე მდივნად მის წარმომადგენელს, ანუ ეს იყო თვალი და ყური საქართველოს ხელისუფლებაში და ის მას ჩაქონდა ენები, ამას უხეშად რო ვთქვათ, არ მინდა ეს სიტყვა გავიმეორო. დღეს ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ზუსტად ამას ჩასდის. ჩადიან, ჩააქვთ უზარმაზარი ფული დასავლეთში, თითოეულ პარლამენტარს მოისყიდიან და აკეთებენ რაღაც ისეთ ბინძურ განცხადებას, რომელსაც ევროსაბჭოს სახელით აკეთებენ მერე ამ განცხადებებს. თუმცა ევროსაბჭო უკვე აღარ არის ის ევროსაბჭო და არც ის ევროპა არ არის, რაც იყო 90-იან წლებამდე ევროპა. პრაქტიკულად მე მაინტერესებს, რომ ეხლა გამოდიან და ევროპა პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ არა, ევროპა უნდა დაჯდეს მოლაპარაკების კავზე უკრაინასთან ერთად და უკრაინის ბედი უნდა გადავწყვიტოთ ჩვენ ყველამ ერთად. ვის უნდა დავჯდეს ტრამპმა სასაუბროდ? შოლცს? რომელ ლიდერს უნდა, რომელ ლიდერთან ერთად უნდა დასხდეს ტრამპი და მას ესაუბროს? ასე რომ დავასრულებ ორი სიტყვით, მინდა ვთქვა, რომ გუშინ ტრამპმა დაასრულა ევროპა როგორც ევროპული პოლიტიკა. გასაგებია, ნუ ჩვენ ეხა პრინციპში რასაც ვამბობდით, ეს ყველაფერი როგორც გითხარით ახდა, ეს ტრამპმაც განაცხადა, ასევე კიდევ ერთხელ მინდა მოგასმენინოთ ამერიკის თავდაცვის დივანის პიტერ ჰექსეტის განცხადება, რომელიც დაფიქსირდა კიდევ ერთხელ მეორებ ძალიან მკაფიოდ. ჩვენც თქვენს მსგავსად გვსურს სუვერენული და განვითარებული უკრაინა, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ უკრაინის 2014 წლამდე საზღვრებზე დაბრუნება არარეალისტური მიზანია. ამ ილუზიური მიზნისკენ სწრაფვა მხოლოდ გაახანძლივებს ომს და მეტ ტანჯვას გამოიწვევს. გრძელვადიანი მშვიდობა უკრაინისთვის უნდა მოიცავდეს უსაფრთხოების ძლიერ გარანტიებს, რათა უზრუნველყოფილი იყოს, რომ ომი ისევ არ დაიწყება. ეს არ უნდა იყოს მინსკის მესამე შეთანხმება, თუმცა შეერთებულ შტატებს არ ჭერა, რომ უკრაინისთვის ნატოს წევრობა არის მოლაპარაკების გზით დარეგულირების რეალისტური შედეგი. ამის სანაცვლოს უსაფრთხოების ნებისმიერი გარანტია უნდა იყოს მხარდაჭერილი უნარიანი ევროპული და არაევროპული ჯარებით. თუ ასეთი ძალები განთავსდებიან როგორც მშვიდობის მყოფელები უკრაინაში რაიმე ეტაპზე, ისინი არ უნდა განთავსდნენ ნატოს მისიით და მეხუთე მუხლი მათზე არ უნდა ვრცელდებოდეს. ასევე შეხების ხაზზე უნდა იყოს ძლიერი საერთაშორისო მონიტორინგი. მკაფიოდ რომ ვთქვა, უსაფრთხოების არც ერთი გარანტიის ფარგლებში უკრაინაში ამერიკული ძალების განთავსება არ მოხდება. მეტი რაღა უნდა თქვას ეხლა, არ ვიცი. საქართველოს ხელისუფლებას არ აპატიეს ის, რომ ევროკავშირთანო ჩვენო ურთიერთობას 2028 წელს განვაახლებთო, იმიტომ რომ თავად ევროკავშირმა წამოგვიყენა აქ ულტიმატუმები. ესეთი რამე რო ეთქვა რომელიმე ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენელს, რაც ეხა ტრამპი იძახის, რაცაც ეს ამერიკის თავდაცვის დივანი იძახის, აქ რევოლუციას ნამდვილად მოაწყობენ. არანაირი ნატო, არანაირი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე საუბარი არ იქნებაო. ტრამპმა გარკვევით თქვა და რაც მივეცითო, ისიც უნდა დაგვიბრუნონო. აი ეხა წარმოგიდგენიათ რიგითი უკრაინელი, რომელიც ამას მოისმენს, გული არ გაუსკდება? რომ ესე იგი ტერიტორიები დაკარგეს, ქვეყანა აოხრეს, უამრავი ათიათასობით ადამიანი დაიღუპა და ეუნება ამერიკის შეერთებული შტატები. ჩემთვის სულ რა მნიშვნელობა აქვს ტრამპი იქნება, ბაიდენი თუ ვინც იქნება, იქა ამერიკამ არ დააწყებინა ომი, ეხა ვინმეს აქვს იმის ილუზია, რომ ამ სულელმა ზელენსკიმ დაიწყო ომი? ეხა უბრალოდ ამერიკას აი ესეა, ხან ესე გააკეთებს, ხან ისე გააკეთებს, ხან ერთ მარიონეტს მოიყვანს, ხან მეორეს და ამასობაში დამთავრდა უკრაინა. მე მიმძიმს ამის თქვა, მაგრამ უკრაინა აღარ იარსებებს მალე. და გამოდით ეხლა და აფრიალეთ, მიდი იმისი, რა ქვია, უკრაინის და ამერიკის დროშა. ეხლა რატო არ იძახით, რატო ვერ ბედავთ იმას? ერთადერთი ქარაფშუტა დედაკაცმა გამოვიდა, თქვა რომ ტრამპიო ის არისო, რა ქვია, რაღაც ფაშისტური ის არისო, წარმონაქმნიო, თამთა მიქელაძემ თქვა. გაბედა და იმიტომ რომ დაფინანსება შეუწყდა ალბათ და დასაკარგი არაფერია. ეხლა გამოდით, დაადანაშაულეთ ტრამპი და ამერიკა. ამის მეტი რუსეთს კი არაფერი არ უთქვია. ფაქტიურად დანა გამოუსვა ყელში იმან, რა ქვია, ტრამპმა უკრაინას და დასავლეთსაც. და ეხლა დასავლეთის ლიდერები რატო ხმას ვერ იღებენ, მაინტერესები, აი ტრამპის გაცხადებას როგორ აფასებენ. ბატონო ლექსო, არ ვიცი, აი თქვენი შეფასებაც, რაც აი ამ განცხადებაზე, იმიტომ რომ ეს არის მართლაც მნიშვნელოვანი განცხადება, რაც გაკეთა ტრამპის მიერ. ხო, მოკლედ, ეგრეთ წოდებული NGO-შნიკები და ოპოზიცია სირაქლემასავით თავი აქვთ მიწაში ჩარგული და არ უნდათ რომ ის რეალობა დაინახონ, რა რეალობაც არის დღესდღეობით მსოფლიო პოლიტიკაში და რუსეთ-უკრაინეს შორის ურთიერთობებში. სამწუხაროა, რომ როდესაც ამდენი ადამიანი იღუპება და ამ ყოველივეს ესე ვთქვათ დღემდე აი ამ უდანაშაულო ხალხის სიკვდილს დღემდე კვერს უკრავს ევროპა და მათ შორის აუცილებელი არის რომ არ იყოს და არ მოხდეს ისეთი რაღაცეები, რომ კვლავ გაგრძელდეს ეს ომი უკრაინაში. ამიტომ ტრამპის პოლიტიკა არის ძალიან მარტივი და ძალიან გასაგები ყველასთვის, რომ იგი იძახი ძალიან მარტივ რაღაცას, რომ უნდა დამთავრდეს, უნდა შეწყდეს ომი და უნდა დასხდეთ მოლაპარაკებაზე და უნდა გააგრძელოთ თქვენ ურთიერთობები. ჩვენ არ ჩავერევით საქმეში. პირდაპირ იძახის, რომ ამერიკა არ ჩაერევა, იმიტომ რომ მსოფლიო გლობალური პოლიტიკიდან გამომდინარე გადანაწილებული აქვთ რუსეთსაც და ამერიკას მთელი მსოფლიო. ეს არის ფაქტი. მოგეხსენებათ, რომ ასევე თუ როგორი ჰეგემონური ზრახვები აქვს ტრამპს, მას უნდა რომ კანადა 51 შტატი იყოს, მას უნდა რომ თუნდაც ესე ვთქვათ, ის ტერიტორიები გრენლანდიაზე მაქვს საუბარი, რომლებიც მას არ ეკუთვნის იყოს ამერიკის შეერთებული შტატების შემადგენლობაში. ანუ მას აქვს ესე ვთქვათ ჰეგემონური განცდები და ამიტომ ის ცდილობს რომ გადაინაწილოს მსოფლიო და ამიტომ იძახის რომ ეს ამ რესურსს ამერიკის შეერთებული შტატის გადახდილ თანხებს არ დავხარჯავ ევროპაში და არ დავხარჯავ უკრაინაში. აქედან გამომდინარე ეს ყოველივე გასათვალისწინებელია. ეს ნიშნავს უკვე რომ რუსეთმა ეს ომი მოიგო, ეს არის ფაქტი. რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ვიძახდით, რომ ესე ვთქვათ, არ შეიძლება ვაივიში პოლიტიკოსების წინ წამოწევა, სადავოების ხელში მიცემა, მაგრამ ფაქტია, რომ უკრაინელებს ისეთი მასხარა შეეპარათ სათავეში, რომ ფაქტიურად თავდაყირა დააყენა უკრაინა და აბსოლუტურად შეცვალა ის კურსი, რაც იყო ამდენი წლების განმავლობაში ის ძმური ურთიერთობა, რაც იყო მოსკოვსა და კიევს შორის. და აბსოლუტურად ძალიან დიდი სიბოროტე ჩაედინა ამ ადამიანმა. ეს არის ფაქტი, ხო? მაგრამ ამ ყოველივეს შედეგებს თუ ჩვენ რეალურად დავინახავთ, აი აქედან რამხელა პრობლემა და რამხელა სისხლის ღრა ავირიდეთ ჩვენ. ეს არის კიდე მთავარი გასათვალისწინებელი, რომ ჩვენ ქართველებს რამდენად გვეყო ჩვენს ხელისუფლებას, რამდენად ეყო გონიერება, რომ არ ჩაერია აი ამ პროვოკაციურ ომში და არ ჩაერია აი ამ რაღაც წახალი ბიძგი, მოკლედ არაერთი ოფიციალური პირებისგან იყო ბიძგი, რომ როგორმე ჩვენ მეორე ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტი გაგვეხსნა, ხო? მაგრამ არ ჩავერიეთ და მაქსიმალურად შევინარჩუნეთ სიმშვიდე. და ამ სიმშვიდემ გამოიწვია ის, რომ ჩვენი ქვეყანა ვითარდება უკრაინისგან განსხვავებით. ამიტომ ეს ყველაფერი ანალიზი უნდა გაკეთდეს და უნდა შეფასდეს, რომ ჩვენი პოლიტიკოსები ხელისუფლებაში ვინც არიან, აღმოჩნდნენ შედარებით, რა თქმა უნდა, მეტად რაციონალები, ვიდრე ვინც იმყოფებიან ეგრეთ წოდებულ კიევის სათავეში, ან უკრაინის სათავეში. აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ ეს ყოველივე შესაფასებელია და გასათვალისწინებელია და დღეს თუ ხვალ, რა თქმა უნდა, რუსეთის სასარგებლოდ დასრულდება ეს მოლაპარაკებები და უკრაინა გამოვა კვლავ წაგებული და ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რომ რუსეთის დამარცხება წარმოუდგენელია, რუსეთის დამარცხება ომში წარმოუდგენელია. ამიტომ მას უნდა ვესაუბროთ, უნდა ველაპარაკოთ. ეს არის მთავარი და მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს თუ ხვალ ჩვენი ხელისუფლებას რუსეთთან პირდაპირ დიალოგს დაიწყებს. გასაგებია, ხა ჩვენ ერთი რამე უნდა ვთქვათ, მეგობრებო, რომ აი, როდესაც აქ არის უკვე ძირეული ცვლილებები მსოფლიო პოლიტიკაში, ხედავთ, რომ ასევე ვერა და ვერ გამოვიდნენ დასავლეთის ლიდერები იმ კოშმარიდან, რომელშიც ისინი გვაცხოვრებდნენ ჩვენ 32 წელი და აი ახლა მიღებული იქნა ევროპარლამენტის მიერ 400 ადამიანმა, 400 ევროპარლამენტარმა დაუჭირა მხარი რეზოლუცია, რომლითაც ისინი მოუწოდებენ ევროპულ ქვეყნებს დაასანქცირონ ბიძინა ივანიშვილი, ხელისუფლების წარმომადგენლები, იქ არის მთელი რიგი ადამიანებისა, ბიზნესმენებზეა საუბარი და ეს უხარიათ ამ საცოდავებს აქ ნაცმოძრაობა. სამწუხაროდ, აი ის იმაში რომ არის ყვარყვარეში და ის დეპეშას რომ მიიღებენ იქ და რომ ლაპარაკობენ, გახსოვთ ალბათ, რომ რევოლუცია მოხდა. კი, მაგრამ ამას მიმალავდით, რევოლუცია მოხდა. ამათმა ვერ გაიგეს ეტყობაში, რომ შეიცვალა მსოფლიო ევროპარლამენტში, სულ სხვანაირად გადანაწილდა უკვე ყველაფერი, გამოუტანა განაჩენი მსოფლიოს დიდმა მოთამაშეებმა უკრაინასაც, გამოუტანა განაჩენი თავად მათაც და ესენი მაინც იმ პირველ ჩვენებას აწვევიან, რომ კიდევ ესე იგი ამ რუსეთი საწინააღმდეგოდ მოქმედებენ, კიდევ ესე იგი მოქმედებენ ისევლე იმ პირველი ჩვენებით, რომ ესე იგი ჩვენ უნდა დაგვასანქცირონ, რომ თურმე ჩვენ რა დემოკრატიის ფუძემდებელ პრინციპებს ვარღვევთ. აი ეს არის სამარცხვინო, ეს არის სამარცხვინო რამ, რასაც აი უბრალოდ ისე დაეცა ევროპული დემოკრატია, რომ ვერ აღიქვამენ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს. აი ესე იგი ვერ ხვდებიან, რომ უკვე დამთავრდა მათი დრო და ამიტომ რაღაცა ახალი, რაღაცა გარკვეულწილად ცვლილებები უნდა განხორციელდეთ მათ განცხადებებში, მათ მოქმედებებში. შეიძლება კვლავაც ისე ტრამპი იძახის, რომ მე შესანიშნავი საუბარი მქონდა და დიდი ალბათობით მე არ გამიკვირდება 9 მაისს მავზოლეუმზე დონალდ ტრამპმა ესე აღლუმიც რო ჩაიბაროს რუსი ჯარისკაცების და ეგეც აღარ გამიკვირდება სიმართლე რო ვთქვათ, იმიტომ რომ მალე დაგეგმილია შეხვედრა და ბევრი რამე ამ შეხვედრიდან გაირკვევა, ანუ წავა გადატვირთვა, წავა დათფობა ამერიკასა და რუსეთში და ესენი კიდევ ანტირუსულ, ესე იგი პროპაგანდას აღვივებენ ევროპარლამენტარები და ეხლა შემოგთავაზებთ აი ამ სამარცხვინო ხალხის პოზიციას, რომლებიც ძალიან მალე, ვინც აი ეს ამ რეზოლუციას დაუჭირა მხარი, ძალიან მალე აღმოჩნდებიან იგივე პოლიტიკის მიღმა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, ევროპელი ბევრი ლიდერი საერთოდ ელოდება იმას, რომ განაჩენს გამოუტან თავიანთი ქვეყნები, პასუხისგებლობა დაეკისრებათ მათ სისხლის სამართლებრივი, იმიტომ რომ ჩართული არიან კორუფციაში. ჩვენ ვხედავთ, რომ ტრილიონობით დოლარი გადიოდა ამერიკის ბიუჯეტიდან და სად მიდიოდა ეს? USAID-დან და ფონდებიდან. აი ევროპარლამენტარებზეც მიდიოდა. თქვენ რა გონიათ, ამათ ფული აქვთ აღებული. და ეხლა ფული რო აიღეს, ხო უნდა შეასრულონ ის დავალება, რომ აი ესეთი რეზოლუციები მიიღონ, რომ ჩვენთან საქართველოში დააფინანსონ ასევე სახელმწიფო გადატრიალება და აი ეს უხარიათ ამ საცოდავებს. მოდი მოусმინოთ ამათი აი სამარცხვინო განცხადება. Joint motion for a resolution tabled by 5 groups on further deterioration of the political situation in Georgia. Vote on the resolution as a whole by roll call vote. The vote is open. Adopted. ყველა დროის ყველაზე დიდი მხარდაჭერით ევროპარლამენტმა საქართველოს შესახებ ყოვლის მომცველი რეზოლუცია დაამტკიცა. 400 მომხრე ამდენი მხარდამჭერი აქამდე არც ერთ მსგავს დოკუმენტს არ ქონია. ევროპარლამენტი ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან მოითხოვს ბიძინა ივანიშვილის, მისი ცოლის, ოლიგარქის ოთხივე შვილის, დისშვილის შმაგი კობახიძის და დეიდაშვილის უჩა მამაცაშვილის სანქცირებას. სია ამით იწყება და გრძელდება იმ ბიზნესმენების ჩამონათვალით, ვინც ოლიგარქის რეჟიმს აფინანსებს, რადგან სლოვაკეთი და უნგრეთი სანქციებს ბლოკავს, ამიტომ ევროდეპუტატებს გეგმა ბ აქვთ. გვერდი აუარონ უნგრეთის და სლოვაკეთის წინააღმდეგობას და რეჟიმს ეროვნული სანქციები 25 ქვეყანამ დაუწესოს. ბედნიერი ვარ, რომ რეზოლუცია ძალიან სოლიდური უმრავლესობით დამტკიცდა. ჩვენ ვახსენეთ რუსეთი, რომლის მიმართულებითაც ქართულ ოცნებას ქვეყანა მიყავს. სამწუხაროდ ის უფრო მეტად გავს ბელარუსის გზას. ჩვენ არჩევნებს თავისუფლად და სამართლიანად არ ვცნობთ. ასევე არ ვცნობთ პარლამენტის ლეგიტიმაციას, რომელიც არის ერთი პარტიის პარლამენტი. ასევე ეგრეთ წოდებულ საქართველოს მთავრობას, ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს. ვცნობთ სალომე ზურაბიშვილს ლეგიტიმურ პრეზიდენტად. სანქციები ჩვენ ჩავამატეთ ბევრი სახელი და გვარი რეზოლუციაში, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის უახლოესი წრე. ჩვენ ვართ მდგომარეობაში, როცა სლოვაკეთი და უნგრეთი ბლოკავენ სანქციებს. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთი გზა შევთავაზეთ. ეს არის ეგრეთ წოდებული ევროკავშირი 25, 27-დან 25 სახელმწიფოს შეუძლია გაერთიანდეს და ეროვნულ დონეზე დაუწესონ სანქციები. ეს იქნება ძალიან ძლიერი მესიჯი. დღეიდან ოფიციალურად საქართველო ოლიგარქი ივანიშვილის მიერ მიტაცებული სახელმწიფოა. ამ განცხადებებს რო ვისმენთ ჩვენ აი ამ ტელევიზიებიდან, გონიათ რომ რაღაცა მაინტერესებს ერთი ტრამპის განცხადებებს როგორ აფასებთ თქვენ ჩინეთის ხელისუფლების განცხადებებს. ჩარჩენილები რო ხართ აი ესე ბაიდენის ადმინისტრაციის მმართველობის აი ამ პერიოდში. მე ყველაზე უფრო აი მიხარია თეთრი სახლის პრესპიკერი რო გამოდის და აი ქალი არის ნამდვილი, ქალი ქალს გავს. აქამდე გაურკვეველი ადამიანები აკეთებდნენ იქ განცხადებებს და აი ესე დემონსტრაციულად ჯვარი კიდია, აი ესე ცხაზგასმა იმაზე რომ ამერიკა დაუბრუნდა იმას, რაც აქამდე იყო. ეხა მე არა ვარ იმ ადამიანებთან რიცხვს არ ვეკუთვნები, რომ ეხა გავაფეტიშო ტრამპი და ეხა ტრამპი გადაგვარჩენს, ამას ნახდათ არ ვიზიარებ, რომ ჩვენ ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ და არ მიმაჩნია, რომ ეხა ტრამპი ყველაფერს ჩვენ სასიკეთოდ შეცვლის. არა მეგობრებო, ესე არ იქნება, მაგრამ დადებითი რაც არის, ის უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ ტრამპმა გამოუტანა განაჩენი იმათ, ვინც აქამდე სისს გვიშრობდა ჩვენ. და ძალიან მალე აი ძალიან დიდი სიამოვნებით გამცნობთ იმასაც, რომ აი როგორ გამოუტანს თავად უკრაინელები განაჩენს ზელენსკის და მის ხუნტას. თუ აქამდე ტრამპმა გამოუტანა განაჩენი, ეხლა უკვე ტრამპმა მწვანე შუქი აუნთო უკრაინელ ხალხს, რომ მათ უნდა იმოქმედონ ისე, როგორც შეშვენის ამ ხალხს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანასთან კი არ გვაქვს საქმე და ხალხთან. ჩვენ საქმე გვაქვს აი ამ ბოროტმოქმედებთან და ეხლა ის რომ ეხლა ზელენსკიზე მარტო გადატყდეს ჯოხი არა, ზელენსკი მოიყვანა ამერიკამ, ეხლა ფაქტია, ეხლა იქ არც შეპარულა ზელენსკი, არც არავინ, ეხლა ზელენსკის თავისით რო არ მოსულა ხელისუფლებაში, კარგად ვიცით, ხო, ესე არის ბატონო ჯუმბერ და მე მგონი რომ უკვე მისი დღეები დათვლილია. შეიძლება აი ხვალა და ზეგაც კი შეიძლება მათ უკვე აღსასრული დაუდგეს. სრულიად გეთანხმები ბატონო ნიკოლოზ, მინდა აქვე ვთქვა, რომ არის რუსული გამოთქმა ასეთი, სუკინსინ, ნუ მაი სუკინსინ, ნუ რა თქმა უნდა, ამერიკამ დაიწყო ეს ომი უკრაინაში და ამერიკამ მოიყვანა ზელენსკის ხელისუფლებაში მისით არ მოსულა მართალია, მაგრამ ბუნებრივია ტრამპი არ აპირებს ბაიდენის ადმინისტრაციის დაშლას და ასე შემდეგ. ეხლა რა ხდება, უყურეთ, საქმე რაშია? ტრამპი იქეთ ითხოვს ფულს თხოვს, რაც მე დავხარჯე, მე ის ფული უკან უნდა დამიბრუნონო რა უკრაინელმა, ნუ ხალხმა. ეს რაც ნიშნავს? ზელენსკის მოუწევს იმ მოპარული თანხების უკან დაბრუნება, რა, ფულიც მოიპარა მან და მისმა ხელისუფლებამ. ეხლა უყურე, რუსეთი თავის დროზე თავაზობდა, რომ ყოფილიყო ნეიტრალური ქვეყანა. მეც არაფერს არ სთავაზობდა. არც ტერიტორიებს დაკარგავდა, არც ზღვას დაკარგავდა პრაქტიკულად. ომის დასრულების შემდგომ უკრაინას არ ექნება ზღვაზე გასასვლელი არც ერთი გზა. დაკარგა ტერიტორიები, დაკარგა ახალგაზრდა ძლიერი თაობა და დღესაც კარგავს ახალგაზრდა თაობას და იხოცება მილიონობით საზოგადოება. მილიონობით ახალგაზრდები იხოცებიან ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც. და ბოლოს დაგესესხებით თქვენ და უკრაინელი ხალხი შეეკითხება რისთვის დავხოცეთ ეს ხალხი, რისთვის დავკარგეთ ტერიტორიები. დიახ, ტრამპმა განაცხადა პირდაპირ, რომ ერთ დღეს უკრაინა შეიძლება აღმოჩნდეს რუსეთშიო და გახდეს რუსეთიო. ეს სერიოზულად განაცხადა მან. და ამის სანაცვლოდ მას შეუძლია პუტინი და სხვა გარიგებები განახორციელოს, მაგალითად აღმოსავლეთში და ახლო აღმოსავლეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტრამპი არის ბიზნესმენი. ის ყველაფერს უყურებს ფულის კუთხით. ის გუშინ მაგალითად ამერიკის ერთ-ერთი სენატორი გამოვიდა და ამბობდა, რომ დღეს რუსეთში ძალიან დიდი დღეა, ეხლა დარწმუნებული ვარ, ყველა რუსი ზის და ვოდკას სვავს იმის გამო, რომ ტრამპთან გამარჯვებას მიაღწია პუტინმა. რა თქმა უნდა, ორივე მხარე თავისი ქვეყნისათვის აკეთებენ მნიშვნელოვან ნაბიჯებს. ტრამპი ჩვენ ვერ აგვაყვავებს და ვერც რაიმეს იკეთებს, ვერ გაგვკვეთებს. ყველა ხელისუფლება უნდა იყოს ორიენტირებული საკუთარი ხალხის მიმართ და საკუთარი ხალხის ინტერესები და გამომდინარე უნდა მოქმედებდეს. ასეა ტრამპი. ტრამპმა განაცხადა, რომ მე ჩემი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ვიმოქმედებ. ეხლა რაც შეეხება ევროსაბჭოს პარლამენტს. ვინ არიან საერთოდ ეს ლეშები არიან, ესენი ჭაობში დარჩენილი საზოგადოება რა. გაზაფხულზე ამ საზოგადოებიდან უმეტესობა აღარ იქნება იმ ევროსაბჭოში. და რა ფუნქცია აქვს ამ ევროსაბჭოს? ჩამოკიდებული არის ამერიკის თანხებზე, ფულზე. დანარჩენი მათ ვალდებულებები არც ერთ ქვეყანას არ აქვს ვალდებულება, რომ შეასრულოს მათი რეზოლუცია. კი, რაღაცა 1, 2, 3 თვე სანამ რუსეთსა და ამერიკას შორის დიდი გარიგება მოხდება, იქნება რაღაცა ცოტა ეკონომიკური პრობლემა შეგვექნება ჩვენ საქართველოში ამ აკვიატებული სანქციების გამო, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ არა, ვერ დაგვიწესებენ ამ სანქციებს, იმიტომ რომ იქ ჭირდება სლოვაკეთის და უნგრეთის ხმა ჭირდება და აქედან გამომდინარე წარმოუდგენელი ეს არის ყველაფერი მოჩვენებითი, რომ აი აქ აჩვენონ ეგრეთ წოდებულ ნაცებს და ამ ოპოზიციას, რომ აი ვერ დაასანქცირებენ, ესე აი ტყუილია ეს რასაც აქ საუბარია ცალკეულმა სახელმწიფოებმა მთელი სტრუქტურა მან ესე აწყობილი და მარტო ესე რომ თავის ხუშტურებზე არ იქნება. რომც გააკეთონ, ეს არის 2-3 ხანმოკლე დროის ფაქტორია. იმიტომ რომ გერმანიაში ახალი არჩევნები ჩატარდება, საფრანგეთში ახალი არჩევნები, ახალი ხალხი მოვა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ ლიბერალისტურმა არსებობამ მოჭამა საკუთარი დრო და ის რომ დღეს კონსერვატორულმა აზროვნება გაიმარჯვა და იმარჯვებს სოფლიოში, ამაში ორი აზრი არ არსებობს. თავისივე ნათქვამის არ ჯერავთ, ფაქტია რომ თავისივე ნათქვამის არ ჯერავთ, თვითონ გამოდის ეს ქალბატონი და გვეუბნება რომ ჩვენო ვიცითო მართალიაო დაბლოკავენო ჩვენი ესე ვთქვათ წევრებიო ევროკავშირში ვინც ვართო, მაგრამო აიო მერეო ვიმჯელებთო იმ 25 ქვეყანამ იქნება ინდივიდუალურად დაუწესოთ. ანუ ეს ნიშნავს უკვე რომ ბლეფია. ამას ქვია ბლეფი, სხვა არაფერია ბლეფი. პოლიტიკურად ეს არის ბლეფი, ნაბიჯი, რომელიც ანუ მოჩვენებითია, რაღაც სვლა არის იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული ის ლიბერალური ღირებულებები, რომლებიც ეგენი ესე ვთქვათ, აი ამ გზას ადგანან, როგორმე რომ მაქსიმალურად ჩათვალონ, რომ ისინი აი ამ საქმეს აკეთებენ, რომ ჯიან საქართველოს, იმიტომ რომ ტრადიციული და თავისი ეროვნული და სუვერენულ ქვეყანად იქცა. და აი ეს არის ბლეფი, სხვა არაფერი თორე, მაგას როგორ უნდა დავუწესებთ, როგორ ვერ დაგვიწესებენ. ეხლა უყურე, გუშინ პუტინისა და ის ტრამპის საუბარმა ესენი მოახრჩო და ეხლა გაჭირვებულ ხავს ეკიდებოდა, ისე დაემართენ. ეხლა უყურე, თუ ბატონი ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია და ერთი ოლიგარქი მართავს ამ პატარა სახელმწიფოს, მსოფლიო მართველ ქვეყანას რომ ორი ოლიგარქი მართავს, რატო ვერ ამბობენ? იმიტომ ვერ ამბობენ რომ იმიტომ ვერ ამბობენ რომ იქიდან იკვებებიან და შესაბამისად ეხა სადა დემოკრატია რომელ ძუძუზეც არიან ჩამოკიდებულები ეხა იქიდან ხო არ ჩამოვარდებიან. სადა ევროპული დემოკრატია სადა პუტინი ტრამპი სადა ევროპული დემოკრატია არ არსებობს ევროპული დემოკრატია. საერთოდ დემოკრატია სტალინმა თქვა რომ შეიქმნა ამერიკელების მიერ უცხო ქვეყნების სამართავადო. ესე იგი დემოკრატიას ეძახიან იმას რომ თვითონ გათელო ფეხქვეშ ყველას უფლებები და მერე სხვას უთხრან ის რომ აი თქვენ დაიცავით უფლები. ის რასაც თვითონ ესე ფეხქვეშ თელავენ. ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ უნდა იმას, ეხლა უყურეთ რა მოხდება. აი წავიდა ტრამპი. მოვა კიდე ესეთი ბაიდენისნაირი ნაგიჟარი ვიღაცა, კიდევ დაიწყებს, ამიტომ იცი რა ქვეყანა რომელიც აი ესე ქამელეონივით, აი გველის ტყავივით იცვლის პოლიტიკას, ეს არ არის სანდო ქვეყანა, იცით? ეხლა ვიღაცას თუ სიმპათიები გაუღივდა, მე მაგალითად ეხლა უკრაინა უფრო მეცოდება ვიდრე ეხლა ტრამპის და იმის მადიდებელი ვარ, იმიტომ რომ ტრამპმა ისიც უნდა თქვას მაშინ ეხლა რომ ვინ დააწყებინა, ვინ ეხმარებოდა იმას. ვერ გავიგე ეხლა წარმოგიდგენიათ უკრაინა რომელმაც ესე იგი ქვეყანა განადგურა, ეხლა კიდე ფულს ათხოვს ის რომ იარაღი მომეცი, ფული მომეცი. ანუ 10 ხოს 500 მილიარდს. არა, ჩვენ და მთელმა მსოფლიომ ხო იცით რომ ეს ომი დაიწყო თავად ამერიკამ უკრაინელების ხელით, ხო? ეს ესეა. თორე ეხლა ზელენსკი ვინ არის ეხლა რომ მაგას ომი დაეწყო იქა. ამიტომ აი ჩემთვის პირადად არის ეს მთელი მსოფლიოს და ჩვენთვის არ უნდა ვენდოთ ამერიკელების სიტყვას არც ერთ შემთხვევაში. ჩვენ უნდა გავატაროთ ჩვენი პოლიტიკა. არც ტრამპის სიტყვას არ არის, სანდო. ტრამპი დღეს ერთ სიძახით სხვა შეიძლება სხვა თქვას. ტრამპი ეხლა ვიღაცები რომ ტრამპზე გიждდებით თქვენ რომ აი ქრისტიანობის დამცველი კი დღეს ესეა, მაგრამ ტრამპი იყო ის კაცი ვინც იმა LGBT დროშას აფრიალებდა ერთი პერიოდი. იყო ეს მომენტი. და ამის კადრებიც არსებობს. ამიტომ ვიძახი მე რომ ჩვენ უნდა გავატაროთ ჩვენი პრაგმატული პოლიტიკა და ჩვენ უნდა დავიწყოთ რუსეთთან დიალოგი და აი სხვათა შორის რუსეთთან დიალოგზე, როდესაც არის საუბარი, ტრამპი პუტინის დიალოგზე პესკოვმა გააკეთა განცხადება მოусმინოთ. По итогам телефонного разговора лидера двух стран сообщил пресс-секретарь президента России. И вот полное заявление Дмитрия Пескова. Совсем недавно завершился телефонный разговор президента Путина и президента Соединенных Штатов Дональда Трампа. Это был весьма продолжительный телефонный разговор. Он длился почти 1,5 часа. Главы государств проговорили вопросы, связанные с обменом граждан России и США. Президент Соединенных Штатов заверил, что американская сторона выполнит все достигнутые договоренности. Также обсуждалась тема урегулирования на Украине. Президент Трамп высказался за скорейшую остановку боевых действий и решение проблемы мирными средствами. Президент Путин со своей стороны упомянул о необходимости устранения первопричин конфликта и согласился с Трампом в том, что долгосрочное урегулирование может быть достигнуто посредством мирных переговоров. Президент России также поддержал один из основных тезисов главы американского государства о том, что наступило время, чтобы наши страны работали вместе. В ходе беседы были затронуты темы ближневосточного урегулирования, иранская ядерная программа, а также двусторонние российско-американские отношения в сфере экономики. Президент России пригласил президента США посетить Москву и выразил готовность принять в России американских должностных лиц по тем направлениям работы, которые представляют взаимный интерес, включая, разумеется, и тему украинского урегулирования. Путин и Трамп также договорились о продолжении личных контактов, в том числе об организации личной встречи. ჩვენ ვხედავთ, რომ იდიოტები თუ ვერ მიხვდებიან საქართველოში, მე მიკვირს, რომ აი, არ ვიცი, ეს ხალხი კიდე რომ ეხა აი რუსთაველზე დარბის და აი ამ განცხადებების შემდგომ, ტრამპის განცხადების შემდგომ, პუტინის კიდე ლაპარაკობს, რომ აი ხაიჟივე, ხა იმდენად აღარ არის, ეს ავანტყოფი ფენა უნდა ჩავრეცხოთ ჩვენ რა. ეხლა 15-ში კიდე აქციას აპი. დამთავრდა, შეაგდეთ კამერაში ეს ნაძირლები ესენი რა. და მერე კიდე ერთი რამე არის, ქვეყნის პირველი ყველა თითეული ქვეყნის მოვალეობა არის, რომ ქვეყანაში შექმნას უსაფრთხო გარემო. აი ეხლა რო ილანძღებიან ამ სოციალურ ქსელში, რო ილანძღებიან ქუჩაში და თან უკვირთ მერე რატო გვაკავებენ 5000 ლარით ჯარიმებს. ეს უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი, უზრუნველყოთ ეს ყველაფერი თქვენ. აგერ არის ტრამპი ამბობს რომ აგინებს ევროკავშირს შეშლილები გიჟები არიან USAID-შიო. მოკიდეთ ხელი ამ USAID-ის დაფინანსებულ ლეკვებს და თითეული გამოვლინება. აი ქუჩაში ერთი შემოძახილიც კი რაღაცა ის ადამიანი დაისაჯოს უმკაცრესად რა. არ შეიძლება ესეთ გარემოში ცხოვრება. კიდე როგორ ბედავთ თქვენ ქუჩაში გამოსვლა. აგერ უკრაინა გაწირე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბოდიშ და განადგურდა ეს ქვეყანა და კიდე თქვენ ლაპარაკობთ იმის შესახებ, რომ თურმე ხელისუფლება რაღაცა რატო წავიდა იმ გზით და კიდე რუსებზე დაგეშილი გვეშავთ თქვენ? 2008-ში ესე არ განადგურდით ბატონო ნიკოლო, ზუსტად ანალოგიურად, რომ აი მიდი წაგვაქეზეს და შემდეგ მიგვატოვეს. კი. და ეს არის ფაქტი. ამიტომ ვიძახი რომ ესეთი პოლიტიკა, რომელიც ვაი პატრიოტიზმს უკავშირდება, უნდა დაამთავროს ქართველმა ხალხმა. პირველ რიგში ხელისუფლება. პოლიტიკოსებმა, თუნდაც იმ ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ, რომლებიც არიან და კიდე ჯერავთ რომ აი ჩვენ რუსებს მოუგებთ, რუსებს დავამარცხებთ, ესე ვიზავთ, ასე ვიზავთ, იქ ბოდიში და უკანალებს ანახებენ. ესეთი პოლიტიკა უნდა დამთავრდეს. და თუ რეალურად არ გადავართ დიალოგის რეჟიმში, ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ აი ამ ურა პატრიოტიზმს, რაც რა თქმა უნდა არ გაამართლებს. ჩვენ ეხლა დადგა დრო და დრო გვაქვს, რომ რეალურ პოლიტიკაზე გადავიდეთ, აი ამ რელსებზე გადავიდეთ, რაც არის რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები მხოლოდ და მხოლოდ. არანაირი მონული მორჩილება, რაც აი ამ ხნის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა, ესე ვთქვათ, თავჩახრილი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებთან. არ შეიძლება ესეთი მიდგომა და ძალიან კარგია რომ დღეს ჩვენ ვცდილობთ რომ თანაბარ უფლებიანები ვიყოთ და აღარ ვიყოთ ისე რომ ვასალური დამოკიდებულება გქონდეს. როგორ შეიძლება რომ აი მაგალითად ქალბატონი თია წულუკიანი იმ დღეს გამოვიდა და რას იძახის? ეხლა ამხელა მინისტრი ქალი და რა ვიცი ამდენ თანამდებობაზე აქვს ქალბატონს ნამუშევარი, ხო? რომ ერჩმა დამიბარაო და პირდაპირ მითხრა და მომთხოვა ამერიკის შეერთებულ შტატების ერჩმა დაიბარა და მომთხოვა რომ შენ ტონს უნდა დაუწიო და რიტორიკა უნდა შეცვალო. წარმოგიდგენია თქვენ? ვინ ჯანდაბა ამერიკის შეერთებული შტატების ერჩი? რას ქვია დაიბარა? აი, ყოვლა წარმოუდგენელია და ჩემთვის ყოვლა ამაზრზენია ეს ყოველივე. როდესაც მე ვამაყობ ჩემი ქვეყნის ისტორიით, რამდენი გვიბრძოლია, როგორი მაგრები ვყოფილვარ, როგორი, რა ვიცი, საკუთარ ყველაფერი გადაგვიდია, საკუთარი სიცოცხლე, ყველაფერი რომ დამოუკიდებლები ყოფილიყავი და აი აქ ყოფილიყავით, სადაც ვართ ეხლა და უცბად მოდის ვიღაცა ერჩი ქვეყნის ერჩი და გეუბნება რომ იცი რა შენ ესე არ უნდა გააკეთო და მე რომელსაც გინდა იმ რა ქვია პრემიერს თუ პრეზიდენტს თუ პარლამენტარს დაგინიშნავ თუ ეს იქნება მინისტრს დაგინიშნავ. ამიტომ ესეთი პოლიტიკა უნდა დამთავრდეს. ეს არ არის პოლიტიკა ხალხო. ეს არის ვასალური მონური მორჩილება და სხვა არაფერი არ არის. კოლონიზაცია სხვა კი არაფერი არ არის. დღეს ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს მაქსიმალურად, რომ ეგრეთ წოდებული რბილი პოლიტიკით, აი ამ რბილი პოლიტიკით და თავიანთი, ესე ვთქვათ, შეფარული მავნე რაღაცა პატარ-პატარა ბომბებით ფაქტიურად ერი ააფეთქოს. აი თუნდაც გარყვნილობით, თუნდაც იქ მთელი რიგი ვითომ და ყველანაირად რო ცდილობენ რომ ქალი და კაცის იდენტობა წაშალონ, ყველანაირად რო ცდილობენ ჩვენი ტრადიციები წაშალონ, ყველანაირად რო ცდილობენ რომ რელიგია არაფერი არ არის და ეს რაღაცა შეხედულება და სხვა არაფერი არ. აი ამის გაუფასიურებით ყველაფერს აკეთებენ. USAID სწორედ მაგას აფინანსებდა, სხვას კი არაფერს. ვითომ ისა აი ეკლესია სხვა აფინანსებდა კრიტიკოსები ვითომ რა იძახიან და ეკლესიას როგორ აფინანსებდა თქვენ? აი სირცხვილი ამაზე რო ლაპარაკობთ რა. 1%-ს რო ეკლესიას აფინანსებდა, 90%-ს გიფინანსებდა აი ამ ეგრეთ წოდებულ NGO შნიკებს, რომლებიც იძახდნენ რომ რა ქვია, ქალი და კაცი ერთი უნდა იყოს, უსქესობა უნდა იყოს, რა ქვია, პირადობაში არ უნდა იყოს ჩაწერული მშობელი და ასე შემდეგ. ყველანაირად აი ამ გახსნილებას აფინანსებდა ეს USAID. ეს ხომ ფაქტია, ხო? და რა თქმა უნდა, ის დააფინანსებდა შეფარვით ყველანაირად და ყველაფერს ეცდებოდა იმისთვის, რომ როგორმე აი ამ რბილი ჯოხის მეშვეობით ჩვენ ვემართეთ. და ამას აკეთებდა ამერიკის შეერთებული შტატები წლების განმავლობაში, 33 წელი აი ამ ეგრეთ წოდებული რბილი ჯოხის პოლიტიკის მეშვეობით გვმართავდა. და აღარ გვინდა ეს ჩვენ დღესდღეობით აღარ გვინდა რომ ვინმე გვმართოს და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი თავი ჩვენვე მართოთ. აი ეს პოლიტიკა დაიწყო ქართულმა ოცნებამ და ეს მისასალმებელია. როგორ შეიძლება რომ ამაზე არ თქვა რომ ეს კარგია? გასაგები, აი თქვენ ეხლა ბატონმა ჯუმბერმა გარკვეულწილად რეპლიკა ისარგებლა. ჩვენ ხალხი იმიტომ მივეცით ხმა ქართულ ოცნებას, რომ ესენი გასამართლდნენ და შეიცვალო. ჩვენზე არაფერი არ არის დამოკიდებული. ჩვენი არჩევანი გავაკეთეთ და ჩვენ ვთქვით, რომ შარეცხეთ ეს ნაძირლები. გასაგებია, ძალიან კარგია ეს კომისია რომ შეიქმნა, მე ვესალმები, დაიწყო მუშაობა, ასევე დაიწყო მუშაობა იმ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების საქმიანობის შესწავლა. აი ეს არის, როგორ შეიძლება ამას არ ვინმე არ მიესალმოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე სხვათა შორის მე რომ მისმენენ ეს ქმედებებში ჩანს აქ, იმიტომ რომ 5000 ლარის ჯარიმა მე იმას ვქენი მოვთხოვე ხელისუფლებას და მერე აქ ვიღაცან გამოვიდა ჩემთან, ნუ ხელისუფლების წარმის იყო მხარდამჭერი და აიო 5000 კი კარგი არისო, მაგრამო მერე ფონდები ჩაურიცხო, მერე ბიუჯეტი აივსება კაცო. ნეტა ჩაურიცხო 10000 დააწესეთ. და მერე რა ეს ფული არ მიდის ბიუჯეტში, 60 დღე პატიმრობა, მეტი ხა მეც ვერაფერს ვერ იზამ. მაგრამ ასევე უნდა გამკაცრდეს ადამიანის უფლებები. თითეული ადამიანი უნდა დაცული იყოს. აი ხა მაგალითად მე ვერ გავიგე, ეხა იმ დღეს თემურ თათარაშვილი იძახდა. კონცერტი მინდოდა გამემართავო სადღაც რაღაცა საკონცერტო იმებში დარბაზებში, რესტორნებში, უცხოეთში. ვიღაცა ერთი-ორმა ნაძირალამ ჩამიშალაო რა, იქ იყვირაო. ეხა თემურ თათარაშვილი პოლიტიკური თანამდებობის პირი არის? ხო არა? აი ხა მე ვერ გავიგე პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ თუ შეურაცხყოფა დასჯადია, უბრალო ადამიანებმა რა დააშავეს. ესე იგი კაცს, ესე იგი ერთადერთი შემოსავლის წყარო აქვს კონცერტის გამართვა, ხო? და ვიღაცა ნაძირალა გათხრილი იქ აი იმაში რესტორანი ჩამოიყვანეთ ესა ეხლა რაღაცა თქვა და ეხლა მერე ის ორგანიზატორიც კაცო უხერხულში ვარდება, ვინც არის ამ რესტორნის, რომ არ უნდა ეხლა იქ დავიდარება და იქ ცდილობს ისეთი მომღერალი რომ შემოვიდეს, რომელიც ასე თუ ისე, ნუ არ წარმოშობს მათთვის რაღაცნაირად პრობლემას და ამიტომ ესე იგი ხალხი, რომლებიც სიტყვაზე ხელისუფლების მხარდაჭერით სარგებლობენ, აი ესეთი ადამიანები უკვე აღარ არიან იქ. აი ესეთი რამე გაგიგიათ ხალხო, ამიტომ ამაზე მაქვს საუბარი. უნდა იქნას მკაცრად დაჟილი ყველა ის ადამიანი, ვინც პოლიტიკური ნიშნით, აი პოლიტიკური ნიშნით აყენებს ვინმე შეურაცხყოფა. ეხლა ამ ქალს არაფერი არ ეშველება, ღმერთო მაპატიე, მაგრამ ხო შეიძლება სხვები დავიცვათ. შეხედეთ ეხლა. ყველგან პოლიცია არსად სამართალი. ყველგან პოლიცია არსად სამართალი. თინათე, ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ჰა? არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ყველგან ეხლა იცით რა შეასაქმე ხალხო? სასაცილო არ არის ეხლა ეს ვიღაცა შეიძლება სიცილით გაიგუდეთ და მეც გამეცინოს, მაგრამ სასაცილოა ეხლა ეს ვითომ, ა? ეხლა დედა რო გადაიღებს, თან ეხლა ეს ეხლა ჩვენ ხო არ გადაგვიღია, კაცო, ამ ქალმა გადაიღო და თვითონ დადო. ეს გონია ეხლა ეხლა გონია ეს მაგარ საქმეს აკეთებს და ეხლა საჭმელს ესე ეხლა წარმოგიდგენია, საჭმელს ესე აჭმებს და დაძინებას ალბათ ოლე, ოლა და ალბათ დაძინების დროს ეს ნაძილები რომ ღერიან, იმ ბავშვს ეტყობა გინებას მაინც თუ ასწავლია პატარა ბავშვს და მე კაი ოლე კიდე იძახე რა. რა უბედურება, ესე იგი ფსიქიატრიულში დასაწვენები ხართ. აი გეუნებით, აი სრული პასუხისგებლობით ვამბობ. აი მე ყველაზე კარგი ისა მაქვს, მე რო დამინახავენ ჩემი, აი მე ჩემი ისა, იმიტომ ხა ცნობადი სახე ვარ გარკვეული face კონტროლის ფუნქციას ვასრულებ რა. ეხლა რო ადამიანს სახე ეცვლება, უკვე ხვდები რომ ეს არის ნაციონალი და ეხლა ხო და ესე იგი ხო და ბიჭო, აი რა არის, აი ავანტყოფები არიან. ესენი არიან ფენა ავანტყოფები რა. რა. აი ღმერთმა დაგიფაროთ ნაციონალ ექიმთან მოხვდეთ, ან ნაციონალი ვიღაცამ ზარეულ ჩაფურთხებას რო კაცი იტყვის, ქართველი კაცი, მტერს არ უაძლევდით, კაცო, მტერი რო შემოდიოდა საქართველოში, მტერს არ უყრიდით საწაბლავს და არ უფურთხებდით, კაცო, იმიტომ რომ ეს არის ხელშეუხებელი თემა. არის რაღაცა იმის წითელ ხაზზე, შეიძლება ბრძოლის ველზე მოკლა, მაგრამ საჭმელში როგორ შეიძლება ადამიანი ჩაო. და ეს ავადმყოფი ხალხი ამა რა შვილი უნდა გაზარდოს ეხლა. არა, ეს საშიშიც არის. წესით სოციალური სამსახური უნდა ჩაერეოდეს. ხო, ეხლა მე არ ვიცი ხა დედობის მე არ ვარ ეხლა იმის მომხრე რომ ამას დედობის უფლება ჩამოართვან, კი ბატონო, რა ვიცი. არა, მაგრამ სოციალური სამსახური ხო უნდა ჩაერთოს ეხლა როგორ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კაი ეს ჯანდაბაზი ცეცხლი ოლიგარქია იყურება, მაგრამ ეხლა დაძინების წინ ოლე-ოლეს ნუ უმღერებ შვილს ოლე, ოლა და რაღაცეები და იქ რა მოყვება კიდე და ისე რო იცოდეთ იმ ოლე-ოლას რაც მოყვებოდა, აი ეს გაგიკეთეთ ზუსტად თქვენ. აი ცეპის მასწავლებელი იყო, ეგრე არ გააკეთა ბავშვები რო დააკეთა. დარჩია ხო. ავადმყოფები ხართ, ავადმყოფები. თქვენ ახართ კიდე ერთხელ თქვენგან არაფერი არ გამოვა. ამიტომ ეხლა ჩვენ შვილები მაინც უნდა გადავარჩინო. ეს ქალი ეხლა ვერაფერს ვერ ისწავლის ჭკუას, მაგრამ აი ხედავთ რა სიტუაციაშია ეს ქვეყანა ბატონო ჯუმბე. საქმე რა შეიცი ბატონო ნიკოლოზ? დაგესეცხები სიტყვებში და ჩვენ ქართულ ოცნებას ხმა იმიტომ მივეცით, რომ მათ წარემართეს ის პოლიტიკა, რა პოლიტიკასაც მართავენ დღეს. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. კაცო, იქ რუსთაველზე რო გამოდის ის პატარა ჯგუფი, ისინი რომ სხვის უფლებებს არ გვევენ, ეს რატომ არ ჩანს? იქ ცხოვრობს საზოგადოება, იქ პატარა ბავშვები ცხოვრობენ, გადაადგილება შეუძლებელია. თუ მათი უფლებები არის დაცული, ჩვენი უფლებები რატომ არ არის დაცული? ეს პრობლემა, ამ პრობლემის წინ ვდგავართ. ეს ერთი, მეორეც. მინდა აღვნიშნო ეს გარემოება, რომ ეს სამშობლოს მოღალატეები, ნაციონალური მოძრაობა და მათი ხროვა ყოველთვის გაზაფხულის პირას იწყებენ ასეთ მოძრაობებს, რომ ტურისტული სეზონი ჩავარდეს საქართველოში. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ კარგად მოგეხსენება, რომ საქართველო ძირითადი შემოსავალი წყარო არის ტურისტული სეზონი. აქედან გამომდინარე, ბევრი ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებიც ჩვენთან ძირითადად შემოდის, ბელარუსია, რუსეთი, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან, რომლებიც ტურისტები შემოდიან, შეშინებული არიან და ვეღარ შემოდიან, როცა აი ასეთი დაძაბული სიტუაცია არის. ხელისუფლება ვალდებულია, რომ ეს არ ლაგმოს. მე გეთანხმებით, 5000 ლარი არ არის ეს საკმარისი ჯარიმა. უნდა დაწესეს 10-15000 ლარი ჯარიმა, რომ მათ აღარ გაუჩნდეთ სურვილი ამ ყველაფრის გაკეთება. ეს ერთი. მეორეც არის სისხლის სამართლის საქმეები. უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმეები. ესენი არიან სამშობლოს მოღალატეები, მე მათ სხვა ვერაფერს ვერ ვეტყვი. რაღაც პატარა ჯგუფი 100 კაციანი, 200 კაციანი პატარა ჯგუფი ადგენს საქართველოში პოლიტიკურ ამინდს. არ შეიძლება ხელისუფლებას მოუწოდებ უფრო მკაცრი ნაბიჯები გადადგას. ჩვენ საგად მოაზროვნე ქართველი ერი და ის ნაწილი ქართველი ერის, რომელსაც ამ ქვეყნის განვითარება გვჭირდება, ამ ქვეყნის სიყვარული გაგვაჩნია, ყოველთვის თქვენს გვერდით ვიქნებით. ოღონდ არის მკაცრი ნაბიჯები გადასადგმელი და უნდა აილაგმოს ეს თვითდება პატარა ჯგუფის ქმედებები. ჩვენ თქვენს გვერდით ვიქნებით ყოველთვის დაგიჭერთ მხარს, ოღონდ ეს უნდა ალაგმოთ კანონის ფარგლებით. და ნუ შეგეშინდებათ, რაცაც ეკუთვნის, თუ მაგალითად ახლა სააკაშვილის დროს 1 კილოგრამი სპილენძის მოპარვის გამო და ჯართის მოპარვის გამო 3 და 6 წელ ციხეს აძლევდა სააკაშვილის ხელისუფლება და კაცო დაანგრიეს, გადაწვეს რუსთაველის ქუჩა, გადაადგილება შეუძლებელია. ალბათ ამის შესახებ ბატონი ალექსანდრე უფრო კარგად იტყვის. აქ არ არის რაიმე მუხლი ისეთი რომ ავზად სისხლის სამართლის საქმეები. გასაგებია. აი ხა ჩვენ უკრაინელებზე როდესაც ვლაპარაკობ და მე ვთქვი კიდევაც ზელენსკის თავისი ხალხი ფეხები ჩამოკიდებს, მე ჩამოკიდებს მარტო იმიტომ კი არა რომ რაღაცა გარკვეულწილად ეს ომი წამოიწყო ავანტიურული და უამრავი ადამიანი დახოცეს ამ ომში და უაზროთ და ქვეყანა გაანადგურეს თავიანთი პოლიტიკით, იმიტომ რომ იცი რა არის, როდესაც შენ ატომურ ქვეყანას ებძვი, უნდა იცოდეს, რომ ის ქვეყანა თუ გაუჭირდა ატომს გესვრის. ანუ წინასწარვე წაგებულ ომში ჩაერთო და ეხლა შემოგთავაზებ სიუჯეტს, ეს გავრცელდა მედიაში, ეს ხალხი იხოცება უკრაინელები ომში. მშიერი კვდებიან და ამ დროს ამისი კნეინა დაბრძანდება იქ დასასვენებლად სადღაც ფეშენებულ სასტუმროში უცხოეთში. В Украине сейчас разгорается новый скандал. Жену главы киевского режима заметили на швейцарском горнолыжном курорте. Кадры, как Елена Зеленская выходит из аэропорта и уезжает на Роллс-Ройсе, опубликовал бывший депутат Верховной Рады Масичук. До сих пор считалось, что она вместе с детьми находится в Киеве. Этот факт ее супруг не раз использовал для пропаганды. Украинские спецслужбы и сегодня тут же отреагировали на публикацию, назвав ее фейком. В ответ бывший депутат пообещал публиковать видео и адрес отеля, где остановилась Зеленская. აი ქალბატონი ზელენსკაია როლს-როისით გადაადგილდება შვეიცარიაში, ნაკლები, რა თქმა უნდა, მისთვის უფრო ამაზე ნაკლებ სასტუმროში როგორ იკადრებენ და ეს ნაძირალო ის ნაციონალებო. აი ქუჩაში რო დარბიხართ და ხელისუფლებას რო ადანაშაულებთ, რომ აი პრორუსული მთავრობა ყავს და რაღაცა, მაინტერესებს. ერთი, თქვენ რატო არ მიდიხართ საქართველოს ბედი რო წყდება იქა უკრაინაში? რატო არ მიდიხართ? ანა ეს კუნთმაგარი უკრაინელებით, ესე იგი რო ჩახვიდე ნებისმიერ იმაში, ბათუმში იქნება, წყალტუბო იქნება, ქობულეთი იქნება, გაძეძგილია უკრაინელებით. გაძეძგილი არის, ესე იგი იქ მიდის ქართველები იხოცება დღეში 5, არ ვიცი 2, 3 ადამიანი ქართველი იღუპება, არ ვიცი რა და ხო და ესენი აგულაობენ და ეს ზელენსკა ხო იქ დადის, რა ქვია იმაში შვეიცარიაში და აი რა დღეში ჩააგდეს ეკლესია კიდე აგერ ეს ფაქტიც კიდე ნათელი დასტურა. Ну, ми десь там ваш Бог помагає. Во. А це свято я роблю кожний день. Шахеди, тривоги, орешник, орешник. Я вже так втомилася робити. მეგობრებო, აი ამათზე რომ ვინმე მერე იტყვის, რომ ესნიო რა ვიცი მე ხალხი არის და ესე თუ საზოგადოებაა. წარმოიდგინეთ ბატონო ნიკოლოზ, რომ ასეთ ადამიანს სატანისტებს აქეზებენ და ხელს უწყობენ და მამაოებს და ეპისკოპოსებს იჭერენ უკრაინაში. თქვენ წარმოგიდგენიათ ხალხო, რასთან გვაქვს საქმე? წარმოგიდგენიათ თქვენ რამხელა ბოროტებასთანა გვაქვს საქმე და რა ხდება უკრაინაში? იმიტომ გეუბნებით, რომ ცოტა უნდა მოხვიდეთ გონს, რომ ჩვენთანაც ანალოგიურად ეშმაკი არ გაბატონდეს. ფაქტიურად უკრაინაში გაბატონებულია ეშმაკი. სხვა კი არაფერი არ არის ბატონობა, რომ ღვთის სახლს დაეპატრონენ ეშმაკები. ეს არის ფაქტი. და ჩვენ კადრები ნანახი გვაქვს თუ როგორ ძალის მეთოდებით და როგორ ტყმარტყმებით ყრიან ეკლესიიდან მრევლს და მამაოებს. და ეს სხვა არაფერი არ არის, ეს არის სოდომი და გომომი, ეს არის მთავარი, რომ ამას ბიბლიას რომ წაიკითხავთ, ამას ცდილობს მთელი ანუ ეს ეშმაკის მანქანა ამას ცდილობს, რომ ესეთი მსოფლიო იყოს. არეულ-დარეული იყოს ყველაფერი. და ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ და ჩვენ თუ ოდნავ ანალიზის შესაძლებლობა მოგვეცემა, რა მნიშვნელობაა კაცო რა პარტიის მხარდაჭერი ხარ და ვინც არ უნდა იყო, ხო? თუ ქრისტიანი ხარ, შეკარგია კარგო ადამიანო, ხომ უნდა გააკეთო ანალიზი, რომ რა ხდება უკრაინაში? რომ იქ ფაქტიურად წახალისება ხდება სატანიზმის. ეს არის სატანიზმი, არანაირი სხვა სექტა არ არის. ეს არის პირდაპირ სატანიზმი. და როდესაც სატანიზმის წახალისება ხდება და ხელყოფა ხდება ეკლესიის, ეს სხვა არაფერი არ არის გარდა გადაგვარებისა. უკრაინა გადაგვარდება თუ ესე გააგრძელა. იმიტომ ეს მშვიდობა ეხლა რასაც რუსეთის პრეზიდენტი და ამერიკის პრეზიდენტი საუბრობენ, რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს, თორე უკრაინა მართლა გადაგვარდება. იმ ხელა სიბოროტეები ხდება, იმიტომ რომ თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს არის კრიმინალი და დანაშაული, რაც ეხლა ჩვენ ეთერის მეშვეობით ვიხილეთ სამართლებრივად რომ შევაფასოთ ზელენსკაიას მოქმედება, რომელიც მისი ქვეყნის, რა ვიცი, 90% სიღარიბეში იხჩობა და თვითონ როლს-როისი დადით. უამრავი პრობლემაა სოციალური თუ ტერიტორიული მთლიანობაზე აღარ ვსაუბრობ და ხალხი იხოცება, ხო? და როლს-როისი დადით და მთელი კორტეჟი დადის. და ვისი ფულებით, ხო? ვისი ფულები დადის? ისე უკრაინელის გადახტილის ფულებით და იმ ამერიკელების დაფინანსებული ფულებით. და საწყალი ხალხი იხოცება. და ეს ხომ რეალობა, ანუ თქვენ ხომ უნდა გააკეთოთ ანალიზი, რომ ჩვენ რომ ეს დაგვეშვა, აი ჩვენ რომ ეს დაგვეშვა, ხომ წარმოგიდგენიათ რა დღეში იქნებოდა ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ხანდახან მე აი ბატონო ნიკოლოზ უთანაგზნობ ხოლმე ამ უკრაინელებს და ვეუბნებით ხოლმე რომ აი მართლა მეცოდებით რა, აი მართლა ბატონმა კალაძემ სწორი ანალიზი გააკეთა ეხლა შევჩენკოსთან დაკავშირებით და მართლაც ღირსეული ესე ქართული საქციელი იყო რომ კაცი ჯერ ჭირისუფალია და რა უნდა, ანუ რა კონკრეტული რჩევა ან დარიგება უნდა მივიცე, ან რა პოლიტიკური პასუხი უნდა გავცე, ხო? და სწორეც არის. ვენაცვალე მაგ გამოთქმაში, იმიტომ რომ კაცი ჯერ ვერ აანალიზებს რამხელა პრობლემაშია მისი ქვეყანა და თვითონ და თავისი, რა ვიცი, ჩემი პრეზიდენტიო ზელენსკის რო ეძახის შევჩენკო. თორე როგორ შეიძლება რომ შევჩენკოს აანალიზებდეს თავისი ქვეყანას რაღაც გული შეტკიოდეს, აანალიზებდეს და შემდეგ არ იძახოდეს რომ მაგალითად ზელენსკი ცუდი კაცია. დარწმუნებული ვარ ბატონო ნიკოლოზ, მოვა უკრაინაში ძალიან მალე ის დროს რომ შევჩენკო იქნება იქ კიდე სხვადასხვა პირები რომ ძალიან მალე იტყვია რომ ზელენსკი შეცდომა იყო. გასაგები. დიდი შეცდომა იყო და არა მარტო მაგას იტყვია. აი ზელენსკაია და ზელენსკი და მისი ეს ბანდა გასამართლდება კიდევაც და ჩვენ უამრავ სასამართლოსაც ვიხირავთ, აი ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე. დაიმახსოვრე ჩემი სიტყვა, შეიძლება შევჩენკომ კალაძეს თხოვს თავშესაფარი საქართველოს ტერიტორიაზე. აი ხა მე მინდა რომ ჩვენ იცით რა არის, სამწუხაროდ ზოგიერთს გონია რომ ეს ტელევიზია, რომელიც მაუწყებლობს და ტელევიზიაა და არა პარტია, პარტიულ საქმიანობასაც ეწევა. სამწუხაროდ დღეს ჩვენში არის რაღაცა გარკვეული ჯგუფები, რომლებმაც დაირქვეს რომ არ ჩვენ ეს რაღაცა პარტია ვართ, რაღაცა პატრიოტები და ტელესტუდიის გარეთ არ გადის ეს ხალხი, გესმით? ბიჭო, პარტია თუ ხარ და ქვეყანაში რამე ცუდი თუ ხდება, გადი და ერთი სტუდიის მიღმა რაღაცა აქტივობები განახორციელე. აი ხა შალვა ნათელაშვილის და ლეიბორისტების პარტიას მე პატივს ვცემდი რომ მაშინ, აი სააკაშვილის პერიოდში, როდესაც იბრძოდა ეს ხალხი, აი ბატონი სოსო შატპერაშვილი ხშირად არის ჩვენი სტუმარი და მასაც აქ ჰქონდა თავისი აი ამ წვლილი შექონა ამ ყველაფერში, რომ მაგალითად უფასო გახადეს საბავშვო ბაღში სწავლება, ტარიფები შეამცირებინეს და ეს ხდებოდა რითი რომ მონაწილეობდნენ აი ამ სემეკის განხილვებში, საჩივრები შეգქონდათ. დღეს ჩვენში პოლიტიკა იქცა რათ, რომ დაჯდები, ილაპარაკებ. ბიჭო, ლაპარაკის მეტი რაღაცა ხო უნდა გააკეთო. ტელევიზიისგან პარტია რაღაცით ხო უნდა განსხვავდებოდეს. რაღაცა რო ხდება ქვეყანაში შეხო, მერე ბოდიში და იმიტომაც არავინ არ მოგცემთ ბიძიკოებო ხმას, რომ ლაპარაკის მეტი რო არაფრის თავი არა გაქვთ. ერთადერთი იციან რომ ეს სტანდარტი არის რომ არჩევნების წინ უნდა რამდენიმე ასეულ ადამიანს უნდა შეხვდნენ და აი ეს არის თითეული რაღაცა პარტიული უჯრედის შემოქმედება. ბიჭო, პარტია თუ ხარ, რაღაცა თუ ხდება ქვეყანაში, უნდა მუდმივად ქუჩაში იყო პარტიის ლიდერს, სად უნდა ეცადოს, რომ ყველა დღე იჯდეს ტელევიზიით და ესე იგი ილაქლაქოს და ილაქლაქოს. სტალინი რომ ჯდარიყო ყველა დღე საღამოს ტელევიზიაში შეჯავრდებოდა ხალხს სტალინი. და ვინ ახართ ამნაირი რა დამსახურება გაქვთ ქართველი ხალხის წინაშე, მაინტერესებს ასე რომ იმოძღვრებით ლანძღავთ, ათხავთ ვიღაცეებს. ამ ქვეყანაში არის ძალიან პრობლემები. პირადად მე რომ გამაჩნდეს პოლიტიკური პარტია, ხო, კვირაში ერთხელ ხა ორჯერ შეიძლება სადღაც მივიდე დავждებ თქვა პოზიცია გავამჟღავნო. დანარჩენ შემთხვევებში რაღაცა თუ ხდება, ავიკლებ ყველა სახელმწიფო უწყებას, შევაწუხებ, რაღაცა ვიმოქმედებ, გამოვა არ გამოვა, ეგ სხვა არის. შენ უნდა იბრძოლო. უნდა სამართლებრივი მეთოდებით, ის იქნება მოსახლეობასთან ერთად გარკვეულწილად პროტესტით, ჩართულობა ყველა და აი ხა მოხდა ძალიან ესეთი შემზარავი ფაქტი. ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობ ჩვენ, აი როდესაც ეხლა ხშირად კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი აი რაღაცა მეც და ჩვენი მხარდამჭერები სარგებლობთ იმითი, რომ გარკვეულწილად აი საკანონმდებლო ინიციატივებს წარვადგენთ ხოლმე, რაღაცა გარკვეული აქტივობები გვაქვს. მივმართეთ საკანონმდებლო ინიციატივი ჯგუფთან ერთად, მაშინ ამ ყველაფერში ჩართული იყო ზვია ტომარაძეც, მე ადამიანთა შეიძლება განსხვავებული შეხედულებები მქონდეს, მაგრამ არც ერთ ადამიანს არ დაუკარგავ იმას თუ რამე სიკეთე აქვს გაკეთებული და მე ჩართული ვიყავი, მივმართეთ რომ რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა იყო დასჯად. რომ არ შეიძლება ვიღაცა ნაძირალამ, რომელიც მაგალითად ჯვრის მონასტერი შებღალა, მარტო ამას აპროტესტებდა იმიდან ტელევიზიიდან. გავიგე ეს რო ცუდი არის. უნდა პარლამენტში მუდმივად, ეხლა გასაგებია დეპუტატად არა ხარ, მაგრამ დეპუტატის გარდა არის 1000 სხვა ბერკეტები, კაცო. მოიცა თქვენ რა გონიათ რომ რახან პარლამენტში არ ზიხარ არ შეიძლება რეაგირება მოახდინო ხელისუფლებაზე? ტელევიზიის გარდა და აი მე შემზარა ამამ ახლა ისევ მინდა ამ ფაქტს დაუბრუნდე, ეს არის პროვოკაცია და ეს არის ზაკრული გეგმა, რომელიც განხორციელდა ჩვენი ქვეყნის მიმართ. სოციალურ ქსელში თავად გაავრცელა. ირკვევა, რომ ის საპროტესტო აქციების აქტიური მონაწილეცაა. ჯვრის მონასტრის მღვდელმსახურები ამბობენ, რომ მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლის დაზიანება ქვეყნის შეურაცხყოფაა. ფაქტი ეხა ეს თავისთავად ვანდალურია და გარკვეულწილად ადრეც მომხდარა კულტურის ძეგლთა დაცვიდან ისინი იყვნენ მოსულები და რეაგირება კი ქონდათ. არ ვიცი ვინ არის და ეს ეხა თავის ხო უდევს ეს იქ რაღაც ცეკვავს თუ რაღაცა. წარწერები მომატებულია, ადრე რაც იყო იმასთან შედარებით მეტია წარწერა რა. მიზანი ერთია, მარტო ტაძრის არა, ეს მთლიანად ქვეყნის შეურაცხყოფაა და ყველა ჩვენთაგანის რა. ერთი რამე არის, რომ აი რაც ეხლა ჩვენ ვიხილეთ, ეს პირველი შემთხვევა არ ყოფილა. ამაზე ჩვენ ხშირად საუბრობთ. აი სამწუხაროა მეგობრებო, რომ ხშირად მეც მომართავთ. მე გარდა იმისა, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობა ხშირ შემთხვევაში ჩვენ დიპლომატიურ მისიაც გვაქვს. ეხლა თქვენ თუ გონიათ, მე არ მინდა ხა ჩემ თავს დავაბრალო ჩემი დამსახურება ის რომ ბელორუსიის პრეზიდენტს მიულოცა ყაველაშვილმა, მაგრამ ჩვენ რო აქ ამბავი არ აგვეტეხა საქართველოში რო არ მიულოცოთო და რაღაცა ის არ ყოფილიყო წნეხი, შეიძლება ეს არ მომხდარიყო და ვინ იცის ამ მილოცვამ შეიძლება რაღაცა და შემდგომ ნაბიჯებმა რა შედეგი გამოიტანოს. ის რო რუსეთში დავდივართ ხვდებით დეპუტატებს და იქ რო თავთ აქ გოსდუმის დეპუტატებს და ვაჩვენებთ ბელორუსსაც და რუსეთსაც რომ ჩვენ საქართველოში ვართ ხალხი რომლებიც მივესალმებით მართლა ურთიერთობა, ესეც პოლიტიკა. და ეხლა აი ამაზე ესეთი ამბავი პირველად კი არ მომხდარა. მარნეულშიც იყო შეურაცხყოფა, დაარბიეს ქართული ეკლესია იქ. ასევეთივე ფაქტი იყო არაერთ ქართულ ეკლესია. თქვენ გინახიათ, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნიშნის მოგებით არ ვლაპარაკობ. სხვა კონფესიის რამე შენობა დარბეული ყოფილიყო. გინახიათ ეგეთი რამე? ერთადერთი აჭარაში პროვოკაციულად ღორის თავი რო ერთადერთი ეგ იყო. და ისიც ის ვიღაცა ნაძირალამ გააკეთა. ეგ მახსენდება, მაგრამ მე რო აი ღორის თავი ჩამოკიდა ვიღაცა სულელმა იქა. მეტი მე არ მინახე, პირდაპირ მიდის, ამიტომ ჩვენ უნდა გავამკაცროთ. ანუ წესით ეხლა ეს კაცი, მე არ ვიცი ამას ხო რო ატვირთა ეს ვიდეო IP რაღაცა ხო აქვს მისამართი, რაღაცა ხო შეიძლება რაღაცნაირად მოვძებნო და მივიღოთ კანონი რელიგიური გრძნობების რო გამოდის ეს ნაძირლები და აქციებზე და ამას უნდა საკანონმდებლო. აი მე რო პარტია ვიყო მაგალითად, მოვიყვანდი რიგ აი პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც ამას ხარს უჭებდნენ. პარლამენტთან მივიდოდი, განცხადებას გავაკეთებდი, წერილს შევიტანდი, პატრიარქოში წერილს შევიტანდი. ეხლა მე კვირაში 6 გადაცემა მაქვს, რაც მაკისრია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც მაკისრია, იმას ვაკეთებ, იმაზე მეც. და რო ხარ პარტია და თუ გული გიძგეს და სამშობლოს სიყვარულზე ქადაგებ, ადექი და აიღე ერთი ადგილი და გააკეთე ესა, ვერ გავიგე რა. რო ლაქლაქებ დღე და ღამე, გააკეთე ერთი ესეთი რაღაცა, შეკრიბე, საზოგადოება გაართიანე. იმას კი ნუ ცდილობ, რომ ვიღაცას რაღაცა დააბრალო, რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენო, კონსოლიდირება მოახდინოთ საზოგადოების. სულ არ მომწონს და გული არ მიმდის ზოგიერთ ადამიანზე, მაგრამ სამშობლოს სიყვარულით კაცო ვაპატიებ ამ ადამიანს და დავდგები რაღაც სამშობლოს გულისათვის. და ცილის წამება, ხელისუფლებაზე რატო უჭერ ხარ? ბაჭა რა გავაკეთოთ ეხლა? ბიძინა ივანიშვილს არ დაუფასოთ ის რაც გააკეთა, რომ ყოფილიყო გიჟი სააკაშვილი ხო ჩავერთვებოდით ამ ომში. ყაველაშვილს არ უთხრათ მადლობა რომ გადაიმასქნა რა ქვია ბელორუსიის პრეზიდენტს იმას და მიულოცა. ერთი რამე თქვენ გააკეთეთ, თქვენ დალოცვილებო, ერთი რაღაცა თქვენ გააკეთეთ, თქვენც მოგიხდით მადლობას რა. მერე ვიღაცა გამოხტევა რომელიღაცა პარტია და ეხლა იტყვის რომ ნიკოლოზ მჟავანაძემ დაგვარტყაო. ბიჭო, ბოზები და ჩათლახები და პიდარასტები და არაკაცები და სამშობლოს არ მოყვარული რო ხართ, თუ ხართ, რატო იღებთ თქვენ თავზე მაინტერესებს. მე ვთქვი ახლა რომელიმე პარტია აქ ა? დავასახელე რომელიმე პარტია. არა, მაგრამ საქმე რა შეიძლება? არა, ერთი წამით, ხო არ დამისახე. არა, ხო არ და რატო ღებულობს მაშინ ზოგიერთი პარტიის წარმომადგენელი იმას, რომ მე ურტყამ მაგალითად ვიღაცას, ხო? იმიტომ რომ ესე იგი რასაც ვლაპარაკობ მე, ესე იგი ეს ეკუთვნის იმ პარტიას, გესმით? იმიტომ რომ ცხოვრებაში არც ერთი პარტიისთვის არჩევნების პერიოდშიც, არც მერე არ დამიტყი, იმიტომ რომ ვიცი რა ნაძირლებიც არის ზოგიერთი ამ ეროვნულ და პატრიოტულ საფარქვეშ, მაგრამ არ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ მირჩევნია საზოგადოება მიხვდეს ამას. რომ მერე არ თქვა რომ აი გვებძვიან. ლანძღავენ, თათხავენ, გესმის, პასუხს არ ავცემ და მერე ესე კიდე მე მადადაშაულებენ. ზოგმა ისიც ათქვა რომ ნიკოლოზ მჟავანაძის ბრალია პარლამენტში რო არ მოხდითო. თურმე მე დამაბრალეს, გესმით? თუ ასეთი ძალა მაქვს და ისა მაშინ ბოდიში და მაშინ მე ყოფილი ვარ რაღაცა თუ პარლამენტში შესვლა არ შეგვლის საკითხს ყვიტავ. ერთი კაცი რომელიც ორი კაცი მყავს თანამშრომელი ამ ტელევიზიაში და სამკაციანმა ტელევიზიამ ვიღაცა დავბლოკე რა. და ამიტომ ვიძახი ეს ფაქტი რომელიც ესე დაიგბო, ეს მარტო ტელევიზორში სათქმელად კი არ უნდა იყოს ეს ფაქტი რომ ტელევიზორში აღშფოთდე ჩვენ. უნდა შეიკრიბოს საზოგადოების დიდი ფენა. ეს იქნება როგორც სასულიერო პირებიც, იმიტომ რომ მე ვფიქრობ უნდა გავერთიანდეთ ყველა ამ ყველაფერში და რაღაცნაირად პეტიციაც უნდა გაკეთდეს. იმიტომ რომ რა არის ბოლო-ბოლო სვეტი ცხოველს ცეცხლი ხო არ უნდა წაუკიდონა რა. ჯვრის მონასტერი შეურაცხეს. იქ მატრონას ხატი გადაღებეს იმ სამებაში და ამაზე მარტო ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ. კანონები უნდა მიიღოს. კანონი უნდა მიღებულ იქნას და ყველამ აი ვაიძულოთ უნდა ჩვენ ხელისუფლება რომ ეს გაკეთდეს. მით უმეტეს აგერ ტრამპი იძახის კაცო რომ ეს პირდაპირ გამოდის ერთი ხუთ რა ქვია იმის რა ქვია უდიდესი ჯვარი კიდია მის პრესპიკერს რო გამოდის და ჩვენ რელიგია უნდა შევიტანოთო და ჩვენ რა გვეტაკა მაინტერესებს რა. გამივიღოთ ეს კანონი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფით. ტრამპმა უნდა დაგვირეკოს ჩვენ რომ მიიღეთ ეგ კანონიო. ვერ გავიგე რა, ზოგჯერ არის, ხო, მერე კიდე ზოგჯერ არის, იმდენი რაღაცა ხდება, გესმის? იმდენი რაღაცა ხდება ქვეყანაში, ზოგჯერ რაღაცა შეიძლება გამოგეპაროს და ყველა აი იმას რო არ აშუქებ ეტყობა გული არ შეგტკივა, გესმის? ეს ზოგიერთმა იცის ხოლმე ამის თქმა, იდიოტმა რა. თქვენ რო აკეთ რა აცხადებთ, რას აკეთებთ, მაინტერესებს. თქვენი გადაწყვეტილი პრობლემა მანახეთ ერთი რა. და ვინმეს თუ გონია რაღაცა თუ ამ ქვეყანაში სასიკეთო მოხდა ეკლესიის გარეშე მოხდებოდა და ეკლესიის მოწოდების გარეშე მოხდებოდა ძალიან ცდებით. ეს ვინ არიან ვერ გავიგე. იცით რა ეს არის ცუდი, მაგრამ ხელისუფლებას თუ არ ქონდა წნეხი საზოგადოების მხრიდან რომ რაღაცა გააკეთოს, ისე არ მოხდება. იგივე ეხა ეს ლუკაშენკოს მილოცვა, მე დარწმუნებული ვარ რომ საზოგადოების შეკვეთა რო არ ყოფილიყო ხელისუფლებაზე რომ უამრავი გამოვიდა, უამრავმა თქვა ბოლო-ბოლო ირანში ჩახვედით იქა და იმის დაკრძალვაზე იყავი და რა დაგიშავათ ამ ლუკაშენკომო და მიიღო ხელისუფლებამ გადაწყვეტილება. ეხლა წნეხი თუ იქნება რომ მიიღონ ეს კანონი, მიიღებენ, აბა რა სიზამენ? არა ვარ სწორი ბატონო. არა, საზოგადოება ჯერ ესეთი ხელისუფლების კონტროლია და აუცილებელიც არის ეს კონსოლიდაცია. ამიტომ აქ ცუდი არაფერი არ არის, ცუდი კი არა, პირიქით კარგია ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომ საზოგადოება საუბრობდეს. და შემდეგ უკვე პოლიტიკოსები რომ დავარწმუნოთ, რომ ეს მისაღებია თუნდაც ეს კანონი, რომელიც ეგრეთ წოდებულ ვანდალიზმს ეხება. გასამკაცრებელია. არ შეიძლება კი ბატონო, ჩვენ ტოლერანტული ქვეყანა ვართ, კი გასაგებია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვიღაცამ უნდა შეგვიბღალოს ჩვენი ქვეყანა. ბატონო ნიკოლოზ, იმ დღეს ესეთი სიტუაცია იყო, რახან ამ თემებზე ჩამოვაგდეთ საუბარი. დათვრდნენ, ესე ვთქვათ, ძალიან ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები, და ორი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე დათვრდა და ანჩის ხატს კვერცხები ესროლეს. და არა, სასჯელი? ხო. 2000 ლარი ჯარიმები დაუწერეს, მეტი არაფერი. მოიცა, ანჩის ხატის კაცო, როგორ რატო ესროლეს? დათვრნენ და ბოლო ისა რა ქვია, ანუ რავი, რაღაცა მოგვეჩვენაო რა და დაასვნენ და 2000 დაახლოებით 2000 ლარამდე ჯარიმა დაუწერეს. აი ეს იმიტომ გეუბნებით, რომ აი ეს არ არის გახმაურებული ფაქტი, ეს ეხა მე ვიცი და ეს არის კონკრეტული ფაქტზე ვსაუბრობ რა, ორი ამერიკელი აი ესე დათვრა და აი ესეთი რაღაცა მოუვიდათ, ორი თუ სამი იყვნენ ბოდიში. შესაბამისად, ამაზე რომ რეაგირება არ აქვს. ეგეც მიკვირს რო იცოდი და რატო იცი ის ამერიკელები რო იყვნენ, ეგეც ხო იცი ჩვენთან ამერიკელიო და შეიძლება ბოდიში და მკვლელობა აპატიონ და ეგეც რო გაუწერეს, ეგეც მიკვირს რო იცოდეთ რა. ხო, არა და არა, ხა ვერ გავიგე მაგას ვიძახი რომ არ შეიძლება რომ ესეთი რაღაცა მსგავსი რაღაცა ქმედებები არ პირიქით უნდა გაზვიადდეს, უნდა მოხდეს ამის ლუსტრირება და ამის შემდეგ უკვე კანონები უნდა იქნეს მიღებული, საზოგადოებას პრობლემა უნდა დავანახოთ. ანუ უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემებზე. მარტო დავუშვათ მე კი არ უნდა ვიცოდი და იმ სამართალდამცავება კი არ უნდა იცოდნენ. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ესეთი რაღაც არ უნდა ხდებოდეს. ჩვენი რელიგიური გზნობების თუ სხვისი რელიგიური გზნობების შეხება არ შეიძლება. აბა მიდი და ერთი თუ მაგარი ხარ, მე შეცესროლე ისა რა ქვია კვერცხი. ნახავდეთ მერე ბატონო ნიკოლოზ რა მოვიდოდათ მათ, ხო? ჩაქოლავდნენ ეგრევე. და ჩვენ რა გავაკეთეთ? დავარცხნეთ, პროცესი ჩაუტარეთ და გავაგდეთ. და როცა მას კი არ უნდა გვექნა, უნდა აგვემოქმედებინა ის კანონები, რომლებიც არ არსებობს სამწუხაროდ და უნდა ყოფილიყო ის კანონები, რომლებიც რაღაც კონკრეტულ საჯერს პატიმრობას გულისხმობ, უნდა არსებობდეს რელიგიური გზნობებისთან დაკავშირებით და უნდა გასამართლებულიყვნენ ეს ადამიანები. მერე უკვე ჭკვას ისწავლიდა ყველა, რომ ჩვენ კი ტოლერანტური ქვეყანა ვართ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ მე გაგიტარო, რომ ჩემს რელიგიურ გზნობებს ეხები. ეხა მერე ერთი რამეც არის, იცით, ბოდიში ბატონ ალექსანდრე რა, უყურეთ რა ხდება, ამაშია საქმე, რომ აი აქ უკვე ჩვენ აი სწორედ ხელისუფლება სჭირდება საზოგადოების მხრიდან რაღაცა გარკვეული კონტროლიც და ზოგჯერ რაღაცა კარგი გაგებით ცოტა ბოდიში მაგას ვიძახით მე რომ ანუ ეხლა აი ასეთ ეხლა თქვენ რაცა თქვით ხო, მაგი რო ვიღაცას გაეკეთები და აზერბაიჯანში რომ მეჩეთისთვის ესროლა ვიღაცას კვერცხები. ციხეს მოანატრებდნენ მაგა. მე ვფიქრობ, აი ესეთ რაღაცაზე უნდა იყოს პატიმრობა, სამწლიანი. სამწლიანი პატიმრობა. აი მაგალითად ეხლა ის რომ ვიღაცამ რო იქ დახატა იქა, ხო? და ამას უნდა საკანონმდებლო მე ვერ გავიგე ეხლა ყველაფერს ხო არ იმას ვიზამ ეხლა მართლა ვერ გავიგე ეხლა თუ გაქვს პრეტენზია შედალოცვილო პარლამენტში ადგილი დაიკავო რაღაცა გამოდი ამ ტელევიზიიდან და რაღაცა გააკეთე წადი მიდექი მოდეგი საპატრიარქოს შეხვდი. მერე ეხლა იცი რა არის ბოდიში მე ვფიქრობ ცოტა საპატრიარქოც უნდა გააქტიურდეს აი ეხლა დავით გარეჯის საკითხი რო იყო, დავით გარეჯის კომიტეტი გავაკეთე და მერე რო დავიწყეთ აქტიურობა, ისეთი პოზიცია იყო, რომ გავჩერდეთ, გავანებოთ თავი. აა გაჩერებული ვარ და 5 წელი გავიდა უკვე და არაფერი. იქ ის შეთანხმება, რომელიც იყო, რომ ჩვენი სასულიერო პირები მაინც შესულიყვნენ, ისიც არ სრულდება, ხო? და ჩვენ პროვოკატორებად ჩვენ ვნათლავენ კიდე. ესე იგი რაღაცა რო დავიწყო ეკლესიის მხრად შემოგნათხავენ კიდე. ხო და ვეღარ იღებ ადამიანი ხმა ზოგჯერ რა. გადაწყვეტა დავით გარეჯის საკითხი, ხო არ გადაწყვეტილა? ხო 5 წელი გავიდა იმის მერე, არა? 5 წელი გავიდა, თუ მეტი არა, კიდე რა ვიცი, რამდენი ხანი გავიდა უკვე. ხო და ცოტა მეტი აქტიურობა საპატრიარქოდანაც არის საჭირო, იმიტომ რომ აი ესეთ რაღაცაზე თქვენ რაცა თქვით, 2000 ლარი კი არ უნდა იყოს, კაც რო ეცოდინება, რომ კვერცხების როლისათვის 3-4 წელი ციხეში ჩაჯდება, აღარ იზამს ამას. და სამაგალითოდ რო დაიჯება, ვინ გაპატიებს მეჩეთისთვის კვერცხის როლას ან რაღაცის დადღაბნას იქა. ამას რა თუნდა ვერ გავიგე, რომ კანონმდებლობაში ცვლილებები უნდა შევიდეს რა. რა თუნდა ამას ბევრი ლაილაი. მაგრამ ამას უნდა, კაი, ხელისუფლება არ აკეთებს. შენ რო პოლიტიკური პარტია ხარ და პატრიოტობაზე რო გაქვს პრეტენზია, ადექი შეიტანე პეტიციები, შეაგროვეს. მე რო ვიყო ეხლა პარტია, შევკრიბავდი ყველა ვინც კი არის ცნობადი სახე, ვინც კი არის აი ესეთი გამოჩენილი ადამიანი, დავაყენებდი და მოუწოდებდი ესე ყველას დავაყენებდი ესე ტელევიზიებს მოვიყვან და მოუწოდებდი ქართველი ხალხის სახელით. გეუბნები და ამას ვაკეთებ ეხლაც არ არის ეხლა ხალხი არ ამყავს გარშემო უკან, მაგრამ გეუბნები ხელისუფლებას მიუმართავ რომ გაამკაცრეთ რელიგიური გზობების შეურაცხყოფა, ტაძრების შეურაცხყოფა, იყოს პატიმრობა ამ ყველაფერზე. და ბოლო-ბოლო გააკეთოს პარტია ტელევიზიისგან რაღაცით ხო უნდა განსხვავდებოდეს. რა გინდათ გვინო ჩართავ, არ მინდა ეხლა კიდევ ვინცაც უნდა მიიღოს და ცივი წყალის დალიოს. დღე და ღამე პარტიის ლიდერები ზიან 5 საათი 6ჯერ 7 გადით ამ სტუდიიდან ხალხო. იმიტომაც არის რომ შედეგი არა გაქვთ მერე ისა. საქმე ლაპარაკის ნაცვლად კომუნისტებმა რომ მოიგონეს ეს ტყუილა კი არ მოუგონებიათ ბატონო ჯუმე. საქმე რაშია იცი? დიახ. ზოგიერთ დღევანდელ პოლიტიკურ ბაზარზე პოლიტიკოსებს გონიათ, რომ რადგან პარტია დაირქვეს, ამით ყველაფერი თქმულია. ზოგადად რა არის პოლიტიკური პარტია? პოლიტიკური პარტია ზოგადად არის შუამავალი ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის. თქვენ რომ ამბობთ, რომ ბატონ ნიკოლოზ საზოგადოებრივი ზეწოლა უნდა მოახდინოს ხელისუფლებაზე, ამის ორგანიზება უნდა გაუკეთოს პოლიტიკურმა პარტიებმა. როდესაც არჩევნები ტარდება, იქედან უნდა დაეწყო არჩევნებისათვის მზადება და რატომ? არჩევნების წინ კი არ უნდა ახსენდებოდეს პოლიტიკურ პარტიის ლიდერებს საზოგადოება. არამედ მან საზოგადოებიდან უნდა მოიპოვოს ის საზოგადოების პრობლემები და ყოველკვირეულად უნდა გააჟღეროს ტელეეთერებით, პრესკონფერენციებით. ხელისუფლების კრიტიკა იოლია, მაგრამ როცა გააკრიტიკებ ხელისუფლებას, აქვე უნდა უთხრა გამოსავალი, რასში ხედავს ის გამოსავალს, როგორ ის ხედავს ამ პრობლემის მოგვარებას და ასე შემდეგ. საზოგადოება თვით ვერ გამოხატავს და ვერ შეძლებს ხელისუფლებაზე ზეწოლას. პოლიტიკურმა პარტიამ თუ არ გაუკეთა ამის ორგანიზება. პოლიტიკურმა პარტიამ მხოლოდ და კარგი, კი მესმის ტელევიზიებში გამოსვლა ძალიან კარგია ინფორმირება საზოგადოების, მაგრამ პოლიტიკური პარტიის მოვალეობა არის, რომ საზოგადოებისათვის საუკეთესო კანონპროექტები შეემუშავოს და დაარეგისტრიროს პარლამენტში. გამოიყვანოს განხილვის დღეს საზოგადოების უდიდესი ნაწილი და მოათხოვოს იმ საზოგადოებას ამა თუ იმ კანონპროექტის მიღებას და რასაც აკეთებდა კობა დავითაშვილი მაგალითად და მე მასთან ერთად. ეს არის პოლიტიკური პარტიის მოვალეობა. მან საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის უნდა მოახდინოს ურთიერთკავშირი, შუამავალი რგოლი უნდა იყოს. და პოლიტიკური პარტიის ოპოზიციაში მყოფი პოლიტიკური პარტიის ამოცანა მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ლანძღვა კი არ არის. კრიტიკა აუცილებელია, ოღონდ ის კრიტიკა უნდა იყოს ობიექტური კრიტიკა უნდა იყოს და კრიტიკის შემდეგ უნდა აჩვენო გზა, რა გზით შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. მაგრამ დღეს საქართველოში არსებობენ პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც გონიათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიებით იმართება პარტია. არა, იცით რა არის, ყველა და მერე ერთი რამე არის, თითოეულმა ადამიანმა ზოგჯერ თავის თავში უნდა ეციოს რაღაცა გარკვეული აი მიზეზი თუ რატომ ხდება, რომ აი წარმატებას ვერ აღწევ რა. მე არ ვიცი, აი ზოგჯერ გამოდის ეს ხალხი ყველა სადანაშაულებს თავის გარდა. ესე იგი, თუ რამე წარუმატებლობას ყველასი ბრალი არის, თავის თავს კი არ იდანაშაულებს, რომ კომუნიკაცია არ აქვს საზოგადოებაზე, რომ საქსავს. მე პირიქით ვცდილობ, რომ აი ჩემი ტელევიზია ემსახურება ყველა პატრიოტული ძალის რაღაცა კონსოლიდაციას, ვცდილობ. ვისაც კიდე შევეცადე, რომ მოდიში ვისაც ჩავაცვი იმან გამხადაო, ვისაც ვაპიარებდი, ვისაც რეკლამას უკეთებდი, იმან ბოდიში და ძაღლივით დამგესლა. თუ გველივით დამგესლაო, ძაღლზე რას ვეთქმის ამას. ხო და ესე არ გამოვა ეს ყველაფერი და მერე თითეული პარტიის ესეთი პრინციპი უნდა იყოს, რომ ილიას სიტყვებია, კაცო, ყოველ დღესა შენ თავს კითხო, აბა დღეს მეს ვის რა ვარგე? ვის რა არგე დღეს ამითი უნდა იყოს, ამითი უნდა საზრდოობდეს თითო პარტია. გავიგეთ ბატონო, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხო თქვი ესა გავიგეთ. რომ ეს ესია, იმის იქით პარტია ხო ხარ, გააკეთე რამე რა. გადი ამ სტუდიიდან მიჯაჭული რო ხარ აი სკამზე. რამითი ხო უნდა განსხვავდებოდეს პარტია და რა ქვია ეს რაღაცნაირად ტელევიზია ერთმანეთთან. ხო ყავს ჟურნალისტები, კი ბატონო, ტელევიზიას აქვს თავის დანიშნულება, იდეოლოგიური მუშაობა გაწევს. რა გინდა დღე და ღამე რო ხარ და მიჯა ჟურნალისტი იმისთვის ეს არის, რომ ჟურნალისტი არის. რა უბედურ მედიამ გააზარმაცა პოლიტიკოსები, ეს არის ფაქტი. კი ბატონო და ყველას გონია კიდე. გამოუცდილობაც არის. მერე დაგეშილები რაზე არიან? ერთმანეთს უყურებენ, ვაიმე იმას რამდენი ლაიქი აქვს, რამდენი ის აქვს, ერთი ვიღაცა სულელი გამომეკიდა კიდე, ესო იმასო რეიტინგსო იმას შებაო ყიდულობსო. ხო და მე არ ვიცი, ჩვენ რომ მე პირადად კიდე სადაც ყოფილ ვარ, სადაც მიმუშავია, ყველგან იმიტომ მაღალი რეიტინგი მაქვს და ყველგან იმიტომ პატივისცემა მაქვს და მოღალატეები მებძვიან მარტო და 1000 სიბინძურეს თუ იტყვიან ჩემზე მოღალატე ნაცები და ჩათლახები და ვაი პატრიოტები კიდე რომ თორე იმიტომ მაქვს რეიტინგი რომ ყოველთვის სიმართლეს ვლაპარაკობ. შეიძლება მეც რაღაცა შემეშალო შევწდე კაცო, შეუცდომელი უფლის გარდა არავინ არ არის, მაგრამ ერთი რამე არის, ვცდილობ რომ რაღაცა გავაკეთო. პარტია რომ იყოს ჩემ ადგილზე, მე აქ ვერ ვნახავდით მე ამ სტუდიაში. ვერ ვნახავდით, მოვიდოდი მარტო კვირაში ორჯერ ალბათ. იმიტომ რომ საქმიანობას, აი ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი ვიყავი ბატონო ალექსანდრე და ბატონო ჯუმბერ და ესე იგი ერთსაც გეტყვით, რომ აი ამ ძალიან კარგი საქმის ფუძემდებელი და ამ კარგის საქმის დამფინანსებელი იყო ბიძინა ივანიშვილის ქართულ ფონდი. აი ეხლა არსებობს უამრავი დოკუმენტი, უამრავი სკვერი გადავარჩინეთ. ჰაიდელბერგ ცემენტს დავაყენებინეთ ფილტრები. ზესტაფონში ფეროს, ეხლა ვიღაცა იტყვის, მაინც აბინძურებსო, ბიჭო, ეხლა ვერ გავიგე, ეხლა ის არის პროცესი. იმ მომენტში ჩვენ ეს გავაკეთეთ, რომ ზესტაფონის ფეროსაც ეკოლოგიური სიტუაციის მიმართულებით გავაკეთეთ რაღაცეები. საკონსტიტუციო საჩივრები შეგვქონდა ზიურთან დაკავშირებით, ყველას ახსოვს ეს ყველაფერი. ძალიან აქტიური ვიყავით. ანუ ტელევიზორშიც გამოვდიოდით, ბრიფინგსაც ვატარებდით. თან ეკოლოგიური მიმართულებით ძალიან ბევრ პრობლემა გადაუჭერით მოსახლეობას. ხო და აქედან გამომდინარე, აი ეს არის, აი კუთხით უნდა იმუშაოს ყველა ამ მიმართულებით. ეხლა ვიღაცა იტყვის, აი მეო ვერ ვაკეთებო ამასო რა, რომელიღაცა პარტიამ დაფინანსება არა მაქვს. შედალოცვი რომ რაღაცა მაინც გააკეთე, კაი შეიძლება დაფინანსება არა გაქვს და ბიჭო ამ სტუდიაში ნუ შეაზიზღებ ხალხს. ბიჭო ანჯელინა ჯოლი რო გეწვეს ყველა დღე ლოგიში ის მოგბეზდება რა, რა უბედურებაა რა არის რა. და სტალინი რომ ყოველ დღე გამოსულიყო ეთერში შეზიზღდებოდა საბჭოთა ხალხს. ესე არ არის? შეზიზღდებოდა. სტალინის მონატრებული ყავდა სტალინი ხალხს ერთი მავზოლეუმზე რო გამოჩნდებოდა რომ დაენახათ ის სტალინის სილუეტი, ეს იყო ყველასთვის იშვიათად გამოჩნდებოდა. დაიბარა ერთხელ სტალინმა ცენტრალური გამოცემის რედაქტორი. კი, მაგრამ ძალიან ბევრჯერ ხო არა ვარო მე ამ გაზეთში, არ გეჩვენებათო თქვენაო, რომ ძალიან ხშირად რო ბეჭდავთო ჩემს სურათებსო და მე ხშირად ბეჭდავთო, არ გონიათო და ეხლა იმ კაცს რა უნდა ეთქვა, ეხლა იმ მუცელში და ჩაუვა, ეხლა იმას რაღა უნდა ეთქვა და როგორო ეს ისაო, ანუ კაცი სტალინი ითხოვდა ნაკლებად გამომაჩინეთ იმაშიო გაზეთშიო. ესენი ზიან დღე და ღამე მიდი მოვდივარ. გადით საქმე გააკეთეთ, შვილო, წადით რაღაცა ქენით რა. აი ეხლა სადა დედამიწა მექნებოდა შეძრული ამ არაბების იმაზე რა. ცალკე საპატრიარქოში წავიდოდი, ცალკე ამ ინტელიგენციას შევკრიბავდი, დავაყენებდი ყველას, მივმართავდი, კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივით შევიდოდი. და მარტო ეხლა გამოვიდნენ ილაპარაკე, ებეს ხები რატო არ ლაპარაკობენ? ამათ რა გონიათ, იც ტელევიზორში რო ლაპარაკობს საქმე გადადა. რატო სხვა თუ ვერ ილაპარაკა იმდენჯერ, რამდენჯერ ამათ, იმიტომ რომ ესენი ამ ყეფენ და დღე და ღამე, ესე იგი ის არ არის პატრიოტი. აბა ის რატო არ ლაპარაკობს? ეს გონიათ ამათ საქმის გაკეთება. კომუნისტებს ჰქონდათ ძალიან კარგი ლოზუნგი, საქმე ლაპარაკის ნაცვლად. საქმე უნდა გამიკეთო შენ მე. საქმენმა შენმა გამოგაჩინოს. სახარებისეული ჭეშმარიტებაა ეს. საქმენმა შენმა გამოგაჩინოს. თორე მე ვიცი ადამიანები, პოლიტიკოსები, ხშირად აი გამოუცდელი რო ვიყავი და სანამ აი ამ ჟურნალისტურ საქმიანობას დავიწყებდი, ესე იგი ბატონო, თქვენც ალბათ მასეთ ის გექნებოდათ ეგეთ შეხედვა. ვაიმე რო ვხედავდი ტელევიზორში ადამიანს, ვიფიქრე ეს არის რაღაცა, იმისი არ იყოს ხო იცი მასწავლებელზე რო გვაქვს წარმოდგენა, ადრე რო გქონა რომ ასე გვეგონა რომ მასწავლებელი ტუალეტში არ გადიოდა და ეს არ ჭამდა საჭმელს და არ ამ ქვეყნიური იყო. მეგონა რომ ეს კაცი რო ვაიმე და მერე რო გავიცანი, მივხვდი რომ რა დღეში ყოფილა ჩვენი ქვეყანა და როგორ აი ისეთი მდგომარეობა არის ჩვენში რა და ამიტომ ვიძახი რომ საჭირო არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ რაღაცის კეთება, რაღაცა გააკეთეთ ხალხო, რაღაცა შექმენით. სირცხვილია ეს ყველაფერი რაც ეხლა ხდება რა. და ერთმანეთი გვიყვარდეს და ნუ გძულს ერთმანეთი და ხელისუფლებასაც ჭირდება ჯანსაღი კრიტიკა ხო? არ შეიძლება სულ ვაგინოთ, ვლანძღოთ, კარგზე კარგი ვთქვათ, ცუდზე ცუდი ვთქვათ. არ შეიძლება რომ ადამიანი პოლიტიკური ძალა თვითონ თვლიდეს მარტო თავის თავს რაღაცა ანგელოზა და სხვა. და ეხლა ვიღაცა თუ გამოხვალთ კიდე და იტყვით რომ ნიკოლოზ ჟავანაძემ დაგვარტყაო, მიიღეთ მაშინ ჩათვლილათო თქვენ დაგარტყით, იმიტომ რომ მე ამას რო ვლაპარაკობ, ეს ერთს არ ეხება, ბევრს ეხება ეს. ბევრს ეხება. იმიტომ რომ ასეთებია ძირითადად პარტიები. რუსებს აქვთ ნათქვამი, ისაო რა ვქვი, ერთ ადგილს ნუ აწვალებო, მიდი ხო ხვდები რა. თუ არა გაქვთ თავი ბიძიკოებო, გაჩერდით და მიაყენეთ ერთი ადგილი მაშინ და თუ რამის პრეტენზია გაქვთ კიდე, ნუ იგესლები და ნუ საქმე გააკეთეთ და საქმენმა შენმა გამოგაჩინოსო ამ პრინციპით იხემძღვანელეთ რა. და ეს ხალხიც ნუ აქციეთ კიდე რაღაცა ამათ რაღაცნაირად იმას ზომბირებულებად რა. არ ვიცი, აი აუბედურება, არ ვიცი რა. ძალიან ცუდ დღეში ვარ და მე მგონი გამოსწორება ამ ყველაფრის საჭირო და სწორი დაკვეთა და სწორი მიმართულების მიცემა ამ ყველაფრისათვის. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებით. ჩვენთვის გაკვეთილი დრო ამოიწურა, გაგვიგრძელდა ძალიან ეთერი. ბატონი ალექსანდრე კობაიძე იყო ჩვენი სტუმარი, სამართლის ექსპერტი, ადვოკატი, პოლიტოლოგი, პოლიტიკოსი ბატონი ჯუმბერ თავართქილაძე. მადლობა მეგობრებო სტუმრობისათვის და რა ვიცი, აი დღეს ბევრი კარგი ამბავი გითხარით. მე დასაწყისში ჩვენი გადაცემის ბოლოს მტკივნეულ საკითხებს შევეხეთ და რო არ შეგვეხო არ შეიძლებოდა და იმედია რომ ბევრ კარგ ამბებსაც შემდგომ გადაცემებში გამცნობთ. კარგად გრძანდებთ.